საღამშვიდობის პირდაპირ ეთერშია ტელეკომპანია Georgian Times-ი. თქვენ უყურებთ გადაცემას დროული კითხვები. მე ჟურნალისტი ეკა სეხნიაშვილი ვარ. მიხელ სააკაშვილმა გონება დაკარგა, ის საკაცით აიყვანეს, აცხადებს მის გვერდით ყოფი ადვოკატი. საგანგებო ეთერით ვართ ჩვენ პირდაპირ ეთერში და ჩვენი კორესპონდენტი მახო ზავრაშვილი გვერდება ახლა გლდანის მე-18 კლინიკური საპრობილედან. განცხადებას აკეთებს ნიკა გვარამია ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ მიხელ სააკაშვილს. მეც ვიყავი პალატაში და ვადასტურებ ამას, ჩემი თვალით რაც მაქვს ნანახი იმას ვამბობ. ასევე უნდა ვთქვა, რომ იყო ჩაღეს ექიმებმა. განსაკუთრებით უნდა აღნიშნო, ხა შეიძლება გაგიკვირდეთ, ქალბატონ დემურიშვილი. პირდაპირი მნიშვნელობით ამ ადამიანებსაც რატო ზაფრავენ და მუდმივი სტრესის შამყოფენ, ახლა უკვე ექიმებსაც გულისხმობ, ჩემს გაუგებარია. თავიდან ბოლომდე ამის მოყოლა კეთა ბოდიში არაფერი რო შემოვიდა, უკვე მივხვდით, რომ მართალი გითხრა წამოსვლას ვაპირებდით, რომ აღარ ზედმეტად ეს ენერგია არ დაეხარჯა ჩვენზე, იმიტომ რომ ძალიან დღეს უკვე აი დილიდანაც როგორც ვიცი, ცუდად იყო და ამდენ ჩასვლა ამოსვლა ლაპარაკი, ნუ და მე რამდენიმეჯერ ლაპარაკი უჭირდა ძალიან და რამდენიმეჯერ ესე თავი მაგიტისკენ ასე კი არ ტყავდა, ან გული მისდიოდა, მაგრამ ნუ უჭირდა თავის დაჭერა. მე უკვე რო გამოვდიოდით ჩვენ ადგა და გაყავდა ბადრაკს და მოწყვეტით წაიქცა, ვიცი ახლა ესეთი ეჭვი მაქვს, რომ ალბათ რო ადგა ასე იცის ხოლმე, ხო სისხლი რომ მიდის ხო თავიდან, ნუ მართალი გითხრათ იმ სამწუხაროდ აღმოაჩინეთ ჩემ თავში ის, რომ ასეთ ვითარებებში სრული დამბლამე მართება, ძალიან წუხარ ეს არ ვიცოდი. და მოკლედ მოვიდნენ ექიმები, მე კი მომეჩვენა საუკუნეთ სანამ ჩამოვიდნენ, მაგრამ სინამდვილეში მოკლე ხანში ჩამოვიდნენ. აიყვანეს და მე უკვე რამდენიმე წუთში მეც ამიყვანეს. ახლა იყო მართლა გაუგებარი ფერი აქ საერთოდ, არ ვიცი, როგორც კი ეს დაუყენეს სისტემა, ფერზეც მოსულია და უკვე კონტაქტური, იმიტომ იქ ქვემოთ რო წაიქცა კონტაქტური არ იყო და ისეთი რაღაცა კონვულსიური მოძრაობები იყო, რომ ჩვენ მართალი გითხრათ ჩავთვალე, რომ რაღაც ინსულტი იყო, რაღაცა მსგავსი. საბედნიეროდ ეს ასე არ არის. ამჟამად ის იმყოფება რეანიმაციაში, ყველა ექიმი ადგილზეა, აკეთებენ მაქსიმუმს თავის შესაძლებლობების. მე არ ვიცი ეს ახლა რამდენი უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ არ ვიცი ამ ექიმების ბედიც უკვე აი რატო ჩააგდეს ამ დღეში, მართალი გითხრათ უკვე აღარ მესმის, იმიტომ რომ ახლა მართლა მადლობის მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი, რაც ამ მდგომარეობაში ყოფილი კაცი რო გამოიყვანეს მდგომარეობიდან, მაგრამ ეს რამ დროდემდე იქნება შესაძლებელი, მე არ ვიცი. გულწრფელად გეტყვით, უკვე თავი ჩემი ინტერესია, რომ ეს კაცი აქედან გავიდეს და ეს ყველაფერი შეწყდეს, იმიტომ რომ რა ვიცი, ადამიანურადაც აუტანელია უკვე ყურება იმისი, როგორ ყდება ეს კაცი და ნუ მე ვაიძულებთ ყველა ვერაფრის შეწყვეტას თუ ჭამის დაწყებას და ამავდროულად, მაგრამ უცხოდ გეტყვით, რა ვიცი, თუ აქ უსაფრთხოების პრობლემა გონია საქართველოს ცნებას, საოცრებებს ლაპარაკობს. რა ვიცი, არსებობს სხვა ქვეყნები, სადაც შეიძლება რომ მაშასე ჩვენ პირდაპირ ეთერში ვუყურებდით ნიკა გვარამიას, მიხელ სააკაშვილის ადვოკატის განცხადებას გლდანის მე-18 სამკურნალო დაწესებულებიდან. გადმოვინაცვლოთ სტუდიაში დღევანდელი დროული კითხვების სტუმარი არის ბატონი ზაზა პაპუაშვილის, ჩვენთან სტუდიაშია საზოგადოებრივი აზრი. ბატონ ზაზა, პირველ რიგში მადლობა რომ მოგწანდით. დღეისათვის ორად არის გაყოფილი და პოლარიზებულია ერთგვარად პოლიტიკური გარემო. როგორია თქვენი შეფასება ადამიანის, რომელიც იყავით ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობაში, ხართ ცნობილი მსახიობი, საყვარელი ადამიანის საზოგადოებისათვის, ინტელიგენციის ნაწილმა მოითხოვა შედეგება და მიხელ სააკაშვილის, ასე ვთქვათ, სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის პეტიციას ხელი მოაწერა. როგორი არის თქვენი პოზიცია ამ საკითხებთან მიმართებაში?
Rastan da mogesalmebit, mivesalmebit, kuyas maqorebit. Petitsiastan dakavshirebit. Zogadat Saakashvilis tgomareobastan dakavshirebit. Me ara var ekimi da me ara var zedamkhedveli da me ar vitsik ra rogor ari, magram sakmot kai tsarmosakhva mag da shemili ek. Teakh. Rastats usmen. Me amam ekhlas unakhet syuzhete, me amaze kommentars ar gavaketeb, imde ro kommentarot, imde ro aseti ყალბი სახით რაღაც თამაში ეს იოლია მოსაცნობია მე ამას ვერ დავეყლებ და სერიოზულ განცხადებას ვერ გავაკეთებ იმიტომ რომ 57 დღეა იძახიან რომ კვდება და ვერ არის კარგად დასაჩვენებს რა მოგეჩვენათ სიყალბე არა პეტიციაზე გეტყვით ერთ რამეს ოდესაც ლაპარაკობ არა ხევანდელ განცხადებებს გულისხმობ აი თქვენ რო თქვენ ნუ ახლა ჩემი ხელობის კაც შეუძლია კარგად ამოიცნოს ადამიანი ოდესაც ლაპარაკობს ტელევიზიით რაღაცა ხმა დასუსტებული, ოდნავცრემლ მორეული, რაღაცა ბურთი ყელში, ძალიან ასეთ თამაშის დროს იულად შემილი ამოვიცნო ადამიანი გულწრფელი არის თუ არა. პედიცესთან დაკავშირებით თუ მეკითხებით, მე არ მესმის ვინ არის რა გაგებით ხმარო თქვენ ამას რომ ინტელიგენცია, ვინ არის ინტელიგენცია? რა ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანი. რომელ ზოგადი გასაზღვრება ამ ინტელიგენციის და ასე შემდეგ. უბრალოდ ამ თქვენს წოდებულ ეგრე წოდებულ ინტელიგენციას, რომელიც მათ შორის ცნობილი მწერლები, პოეტები, მსახიობები. ნუ რითი არიან ცნობილები ესეც? მეუფეები. გასაგებია ხო, მაგრამ ესენი ეს არნიშნავს რომ მეუფე თუ ხარ და რეჟისორი თუ მწერალი თუ ის შენი აზრი ერთადერთია და განუმეორებლობად ეს ადამიანები ეგრეთ წოდებული ინტელიგენცია შემჩნეული არიან მაშინვე რომ ესენი საკმარისად გაჟღენთილი არიან ამ პოლიტიკური კონექტური და რასოდეს არ კარგავდნენ ასე ვთქვათ მხარდაჭერას ამ ნაციონალურ ბოლშევიკური მოძრაობის მიმართ და პეტიციაზე მომწერ ხალხს უნდა ახსოვდეს დღევანდელი კადრებიც რაც გამოჩნდა მანამდე რასაწერენ ისინი ხელს რომ ეს ადამიანები იყვნენ პოლიტიკაში და იყვნენ ხელისუფლებაში უნდა დაბრუნდნენ ამ ბოროტებას აწერენ ხელს მე შენ არ ვიცი მე ეს ინტელიგენცია რას ემსახურება და რა დანიშნულება თავის მეუფებიანად კიდე ვინც რას ეძახის მარხვას და რას ეძახის კიდე ახსარებას კიდე კაცმარიც მარ აი მეუფე გრიგოლმა ყველამ ყველაფერი იცის აი ამაზე შევთანხმდით ყველამ ყველაფერი იცის და არ უნდა გაუძნელდეს ჩვენ ქვეყანაში ზნეკეთილ ნორმალურ ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანებს ცხოვრება. რომ აი ესეთი დაღრეცილი ლოგიკა რაც უნდა მოახვიონ ქვეყანას, ეს არც ერთ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ. და ახლა ამათი ცრემლის დენის მე არ ამგონია ვისჯერა, როდესაც ნახევარი საქართველო მიწაში ყავთ ჩაწოლილი. და გადატანილია ყურადღება ერთ მოშიფშილე კრიმინალზე, როდესაც აღარ ჩამოთვლი გინა აგერ ახლახანს კობა დავითაშვილი თუ უამრავი ადამიანები, ამათ სახელებსაც უღა გავცვითავთ. აი ამ სადისტულმა დავითაშვილის ვაჟმა განაცხადა რომ შურიზიების გზით არა, კობა დავითაშვილის ვაჟმა სულ სხვა რაღაცა ელაპარაკა, იმას კარგი მოსმენა და კარგი წაკითხვა უნდა. იმ ადამიანმა დაგანახათ მისი პიროვნული ღირსება რა დონეზეა, მაგრამ მას არ უთქვამს რომ მისი ნათლია ან უდანაშაულოა ანდა არ ჩაუდენია დანაშაულის ლაპარაკობდა კანონიერ ქცევებზე და ნორმალურ მოქცევებზე რასაც არაკეთებდა ასე ვთქვათ ეს ეგრეთ წოდებული მისი ნათლია და კარგი იქნებოდა ეს დამნაშავე ერთ დროს პრეზიდენტი ხატოგვას აღმატებულ ხარისხში იძახიან მესამე პრეზიდენტი თქოს რაღაცას ნიშნავდეს ხაზგასმით მესამე პრეზიდენტი გასაგებია მაგრამ პირველი ხო არისო და პირველზე უპირატეს ხო არისო რას აქ ხაზგასმა რა შუაშია მაგრამ ნუ კარგავთ ამ ტერმინებზე დროს დასავლური მიდგომა ექს დასავლური მიდგომა აი ამიტომ ლაპარაკობ აი ეს ბოდიში და არ ეს არაფერია თვალთმაქცობის გარდა რას გულისხმობთ რომ პატივისცემით დასავლური მიდგომა და კულტურა უნდა გამოიჩინო ყოველდღიურ ქცევაში შენს გადაწყვეტილებებში, შენს ქვეყნის მიმართ სახურებაში, ამ სიტყვები და რაღაცა გალამაზება და შაქრის მოყრა გარკვეულ იმაზე მასაზე ესე არ გამოვა. ხო, მაგრამ ბატონ ზაზა კონსტიტუციაც რეგულირების ფორმატია ქვეყნის მოწყობის. მე ვინ გითხარ კონსტიტუცია? მე კონსტიტუცია დავარღვიო თქო, მე ვთქვი? პირიქით კონსტიტუცია უნდა. აი რა არის ცუდი იმაში, თქვა საქართველოს მესამე პრეზიდენტი. ხო, მაგრამ ხაზგასმით რა არის ამის გამოყოფა, რომ ეს რაღაცა უპირატეს რამეს ნიშნავს?
Tore araperi agida mesame daunari da. Ai baton zazat. Tkveni rogorts kartvelis mamakatsis da rogorts inteligentsis tkven kho migachniat tkveni tavi inteligentsiat. Ara ar memachnia. Kargit gasagebia, magram kho adamiani. Me va cheulebrivi normaluri adamiani qolgvari cenzisa da qolgvari ragatsa agamatebuli kharisxis. Sazogadoebistvis tkveni azri misagebia tkven spektaklebs estreboda khalkhi da bunebrivia rom aris sva cheulebrivi digit banaluri adamianebsgan gasqobit cheleba bevrma adamian mazri kitqot. Sakashulis tkomareoba damzimda ის შიმშილობს 47 დღეა მეორე თემა არაფორმით როგორ შიმშილობს არ არის მეორე თემა ეს არის პირველი თემა შიმშილობის სხვადასხვა ფორმა არსებობს მომისმინეთ როდესაც ადამიანი როდესაც არ როდესაც ადამიანი შიმშილობას აცხადებს პირველი ეს არის მისი ნება კონსტიტუციაზე ლაპარაკობთ კონსტიტუციური უფლება და მას ამის განხორციელებისთვის აქვს როდესაც მან ჩართო ეს მრიცხველი თავის შიმშილობის დიახ ამ ავანტურისტმა ამ ყოველ წაღხელიდან წასულმა ადამიანმა და გადმოფინა დროშა შიმშილობის ამასობაში კადრები მათი დაჟინებული მოთხოვნით გააცხადა ხო ეს კადრები იუსტიციის აი მოგეწონათ ეგ მინდოდა აი ერთი წამით როდესაც ნახეთ როდესაც შიმშილი ერთი წამით როდესაც ის შიმშილობს ეს ნიშნავს რომ რაღაცა ზიანი უნდა მიაყენო შენს ორგანიზმს ხო ეს არის შიმშილი არიღებ იმ აუცილებელ საკვებს რომელიც პოლიტიკური ბრძოლის ეთერი ფორმა არ კიმე კი გასაგებია როცა შიმშილობ გასაგებია რომ პოლიტიკური მაგრამ როდესაც შენ იღებ იმ დანამატს დაუძახებ თუ წვენებს დაუძახებ თუ ფაფებს და ეს არის ის შედის მას ისეთი ნივთიერებები და ვიტამინები რომლებიც შენ არ დადგება ასე თქვა ეს ლეტალური ისა არასუფასოვანი ყובה როგორ არის კაცო კაცი ადამიანი რომელიც ლაპარაკობს გავეკეთე კუჩის ოპერაცია და ვერ შეჭამს იმაზე ზომაზე მეც რომელიც არ შეიძლება როგორ როგორ ეხა ამაზე იყო ფერი ამბავი რომ გაკეთებ ახლა ხანს არ არის არ დასტურდება ეს კარგით გავწიოთ ეხა ეს მომენტმა იღებ საკვებს იმ აუცილებელ ნივთიერებას რომელიც ის ა სიკვდილის დაძმობის ვარიანტი არის. არა, ეს არ არის შიმშილი. ამას იმიტომ რომ ექიმები აწვდიანო ვიტამინიზირებულ დანამატს. რა შუაში კაცო მოშიმშილე თუ ხარ? ვიტამინებს იღებ, გლუკოზას იღებ, პასტეტებს იღებ, გამაგებინეთ ეს რა შიმშილია, შევთანხმდეთ. ან შიმშილი, ან ისე რა შიმშილი არ გამოდის. კარგით, ექიმებს. ეხლა მეორე კაცზე ხომ მითხარით, სასიამოვნო დასანახი იყო თუ რა? არა, უსიამოვნო დასანახი. უსიამოვნო დასანახი იყო თუ რა? სასიამოვნო, უსიამოვნო და ამაზე ამ ემოციურ იმაზე მე ვერ გავჩერდები. და. აბა ესე უნდა ვუყურო. არა, არა, კაცო, თქვენ ამბობთ თუ კადრები მაჩვენეთ. თქვენ ცემთ, ამბობდნენ მიათრიეთ მებით. თმებით ათრევდნენ უკრაინაში, თმებით ჩამოათრიეს იმიდან სახურავიდან და მაშინ არავის რეაქცია არ ქონია. არა, დარბაზიდან გაათავისუფლეს. არ გადმოდის, იძულებოდი ხოლმე ჩაიდინოს ადამიანმა რომ შევიყვანო ადამიანის სამკურნალოდ. თან მიკურნალეთო იძახის. მაგრამ რა არის ისეთი აღსაშფოთებელი, რაც იმან არ ჩაიდინა, მე ბადრაგზე მას უნდა დაეტაკა. და რა ისეთი რამები აქვს მას ჩადენილი, ამან რატო გამოიწვია ხალხში აღსაშფოთება, აი ამ მისმა იქ შეყვანა. და არ გამოიწვია იმ ინტელიგენციაში ის აღშფოთება, ოდესაც განადგურა მთელი თაობები და ოჯახები რა დღეს ჩა. აი ეს ვერ გავიგე. მე მზათა ვარ შერიგები, ეხო დაუყვიდეთ, მე მზათა ვარ შერიგებისთვის. ოდესაც აი ზოგიერთი ეს ინტელიგენტი მე უნდა ისინი მზათარიან. აი ხლა მე გეტყვით ერთ რამეს, რის გამოც ქართულმა ოცნებამ მხარდამჭერების დაკარგა და გაანეცქნა კიდევაც ადამიანი. 9 წელიწადი ჰქონდათ. 2012 წლიდან დღემდე. რიტორიკა იგივეა. ნაწყენი ხართ ოცნებაზე? არა, ერთი წამი ნაწყენობა ასეთ რამებში მე არ ჩავდივარ. მე ვლაპარაკობ, უნდა იყოს ისეთი კმედიტი საქციელები, რომელიც გამოასწორებს ვითარება. წენა არ წენა, გარაფერ შუაში არ არის. მე ვლაპარაკობ იმას 9 წელიწადი ჰქონდათ კიდევ მათ, რომ დაემტკიცებინათ საკუთარი თავისთვის და საზოგადოებისთვის, რომ მათი მართლობა არ იყოს სწორი და მართალი. რა გაიგეთ ერთი საპატიებელი სიტყვა, იგივე რიტორიკაა, დაგიმახსოვრებთ გაგასახლებთ და აღარ კიდე აღარ ვიტყვი და ბოძებზე გაგაკრავს ვიღაცამ კიდე მოითხოვა რომ საჯარო სამსახურში მოგვაწ ადამიანების სია გესმის ადამიანს საზოგადოება პოლიტიკას თავი დაანებეთ საზოგადოება აი ესეთ მოძალადეს აღარ აი გავაძებთ ბატონ ხო და აი მივედით ამ დასკვნამდე აი რჩევს ანუ მივდივართ ლეგიტიმურ ფორმებამდე დამთავრდა საერთჩევნო მარათონი დამთავრდა გასაგებია საარჩევნო მარათონი მაგრამ ახლა რა უყოთ კაცი შიმშილობს არის საქართველოს მესამე პრეზიდენტი ვინმეს მოწონს თუ არა აგერ გონება დაკარგა როგორ უნდა მოვიქცეთ ანუ ჯიბრი აი თუნდაც იმავე ექიმები რა კითხვას მისვან წარმო როგორ უნდა მოვიქცეთ ბატონ ბატონსაც აი დამამთავრე თუ არ დამამთავრებინებთ ეხა ილაპარაკე თუ გეტკი და გეუნები დაუშვა ცუდად გახდა ისთვის არის სამათყოფოშია
სამათყოფოში ვინ არის? არ არისო, კარგად აღჭურვილი. ვისი პირით მელაპარაკებით ეს ვერ არ არისო ვისი პირით? თქვენ ამბობთ რომ არ არის. სახალხო დამცველი. ვინ არის სახალხო დამცველი და რა? აბა ასე საერთოდ ყველაფერი ვინ არის? აბასიას საქმე მეტი. როლები არ არის სწორად განაწილებული. სახალხო დამცველზე რო ლაპარაკობთ, იმას უფრო მეჯერ აყავს ნანახი სააკაშვილი ვიდრე ნებისმიერი სხვა პატიმარი. ის არ არის სახალხო დამცველი და არ სარგებლობს იმ რეპუტაციითაც უნდა არსებობს. სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა რომ ეს ბუნებრივიც არისო, რადგან ის არ არის ჩვეულებრივი პატიმარი. მიუხედავად იმისა რომ კანონის წინაშე ყველა არისო, თანასწორიო, თქვენ ალბათ მოусმენდი და არ გიწევენ ოპონირებას, ამიტომ მე ბუნებრივია რომ მეორე მხარის არგუმენტები თქვენ უნდა გითხრათ ბატონზაზა. და ამბობს ქალბატონის სალომე რომ ხელისუფლებას თხოვს რომ ნუ მოიქცევით ისე როგორც ჩვეულებრივი, იმიტომ რომ ის იყო თავდაპირველად ის ჩვეულებრივი კრიმინალია, ჩვეულებრივი არის. როგორ სალომეს განცხადება? როგორ არმა რა ქალბატონმა სალომემ რო თქვა და ყველა წინადადებაზე ხელი უნდა მოვაწერო მე თუ ეს მევალება თუ რა? მე თუ არ ვიაზროვნე. არა, თქვენთვის ვინ არის ავტორიტეტი? არა, როგორ ქალბატონ სალომე არის? სალომე არა, სახალხო დამცველი არა. არა, სალომე ერთი წამით სადმე. სალომე ზურაბიშვილი ჩემი არჩეულიც არის. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ახლა ცხარები თავი დავხურო და რასაც იყოს ყველაფერზე ხელი მოვაწერო. ესე თუ დიფერენციაციას დავიწყებთ ამ პატიმრების. რა დააშავეს იმ პატიმრება ესეთი რაც იმაზე მეტი რაც ამან დააშავა. ასამან არ დააშავა. ხო? ეხლა მარტივ რამეს გეუნებით. ცოტა სწორად და არაფერს ამ შემთხვევაში შემასავლაპარაკო, სწორად იყო აქცენტები დასმული. რა მულტიპროფილურ და რა მრავალფეროვან სამედიცინო ჩარევას, მრავალ დარგობრივს ითხოვს ეს ვითარება და რას არ აწუდის ხელისუფლება? აი ეს გამაგებინე, დაასახელე. კი ბატონო, აი შიმშილობა თუ შიმშილობას არქმევთ, სახელი დაერქვა, რატო არ არის ეს შიმშილობა? გასაგებია, ექიმთა ჯგუფმა დადო კონკრეტული ჩამონათვალი რა მდგომარეობაშია მიხელ სააკაშვილი და რატომ ვერ გაუწევს ამას მონიტორინგს ციხის კლინიკაში? როგორ ვერ არნიშნავს უპირატესობას? უპირატესად ჩავთვალოთ, რომ ლომჯარიამ შექმნა რაღაცა მისი ასე ვთქვათ შეხედულებით სამედიცინო პერსონალი და იმათი სიტყვა ერთადერთია და განუმეორებელი და საქართველოს სხვა ექიმები დაილია? ოღონდ იქ ექიმი პროფესორ ჯერ იმ ექიმებს როგორ აყენებენ შეურაცხყოფას? აღჭურულია, დაგანახათ კადრება რომ აღჭურვილია ეს სამატყოფო, მრავალ პროფილურია და ნებისმიერ დროს თუ ასეთ მოშიმშილე ჩემთვის წყალებშია ადამიანს რამე ემართება, იქ არიან ეს პერსონალი, იმიტომ გზანდებიან რომ მათ გამოიყვანოს ამ მდგომარეობიდან ნებისმიერი პატიმარი. მაგრამ მნიშვნელობას თქვენ სხვაგან გადაგყავს. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ერთმანეთზე. საქართველოში პოლიტიკა არ არსებობს, პოლიტიკური სივრცე დაზიანებულია საერთოდ. აი დღეს პარლამენტში მიდის ბიუჯეტის განხილვა. ოპოზიციიდან სამი ადამიანი ესწრება იქ. ქვეყნის უმთავრეს საფინანსო დოკუმენტზეა ლაპარაკი. აი ეს დებატები რატო არ ხდება? იქ უნდა იყოს ახლა დებატები და არგუმენტირებული დებატები ამ თემებთან დაკავშირებით. მთელი საქართველო გადაერთო, ახლა აი ეს ერთი არაფრის განსხვავებული სხვა იმისგან კრიმინალი რასაკვებს მიიღებს და რას არ ეს ამ მარასში არ უნდა ამ ქვეყანას ცხოვრება. დამთავრდა და მორჩა გათავდა. მას მისჯილი აქვს სამი ვესტაცი საქართველოს სასამართლოთი, მისჯილი აქვს და პასუხი გაგცათ სტრასბურგმა. აღიარებულია არჩევნები დამკვირვებლო უცხოეთიდან, აღიარებულია შიგნით, წერტილი ხო უნდა დაესვას ამას? მაშინ ნუ შემოდიხარ პოლიტიკურ სივრცეზე, თუ შემოდიხარ პოლიტიკურ სივრცეში და მარცხდები, მე ეძახიოს გაყალბებული, ანუ სანამ შენ არ იქნები სათავეში, მანამდე ესე იგი საბართალი არ არსებობს. ეს არის ბავშვების აკვიატება, ბავშვობაში რო იძახოთ, აი ორი კრუგი დამაჯინე რა ველოსიპედზე, ხა ჩემი ჯერია. შე ღოიყავი რაღაც ამ მართლობაში, ხა მე უნდა მართო ქვეყანა. არ უყურებთ ხალხს ამომრჩევას, ხმას არ გაძლევენ და თქვენი გაგონება არ უნდა? დიახ. აი ეს ამ თემებზე უნდა იყოს ლაპარაკი და კიდე ის რაც მოსაწესრიგებელია და ვთქვით რომ ეს სამი წელიწადი მომავალ არჩევნებამდე უნდა მიეძღვნას ბოლომდე ქვეყნის გამაგრებას და აღმშენებლობას. და არა მისტერიას და ამა და არა მისტერიკობას. ის ქცევა მოგეწონათ როგორც ის ექცევა ბადრაკს? როგორც ის ექცევა იქ პერსონალს და ალეწავს რაღაცებს? ეს დანაშაული არ არის? პირიქით ამ საქმეზე სახელმწიფო დაცვის ინსპექტორმა აქეთ დაიწყო სააკაშვილის ფეხებით აწეული და გაშიშვლებული სააკაშვილის მოპყრობაზე გამოძიება. რას იკითხებთ? ვერ აკეთებთ აქცენტირებას კაცო. ადამიანები ეუბნებიან, უნდა გადმობძანდეთ. დიახ. და მე რე ფეხებით გაშიშვლებული გადავა. ნუ ეხლა თოთესაც პატიმარი არ ემორჩილება გარკულ შინა განაწეს. მაგრამ ის ხო არისო, რასაც ლაპარაკობდნენ რომ თმებით ათრიეს, გამოიყვანეს ცემაცებით, 50 მეტრი გაატარეს. თქვენ მოგწოთ არ მოწონებას კი ლაპარაკობთ. ფაქტებს რეალურად დაარქვით სახელი.
თქვენ როცა ლაპარაკობთ რომ შიშველი აიყვანეს, გამოიყვანეს და დადეს, ერთ წამში გაგახსენდეთ გაშიშვლებული, თოვლში დაგდებული გირგულიანი რა, რომელი უფრო აღსასმოთებელია. აი ეს პატიმარი რომელიც იძულებით შეყავთ სამკურნალოდ, თუ ის უპატრონო დატოვებული ბიჭი დასერილი ზამთარში. ჩემი ემოციური მდგომარეობა იმას უფრო აღიქვამს, ვიდრე რაღაცა აი კონიუნქტურას რა. მე მესმის და სისტემური დანაშაულებებით რომ ძალიან ბევრი ყო ამაშიც მოყვებით, მაგრამ მე რა მაინტერესებს? კი ბატონო, ჩვენ ეს მოცემულობა ქონდა ბატონ ზაზა. რეალურად დანაშაულები და შესაბამისად ძალიან ბევრი მინისტრი ახლა ზოგიერთი ზის, სააკაშვილი ზის. აი საზოგადოების იმ ნაწილს, აი 95% ვისაც ვიც მხარს უჭერს ხო? რატო შიმშილობს რომ პრემიერ-მინისტრი რატო არა ვარო? და რო პატიმრობა არ შემი, ამიტომ შიმშილობ, სახელი დაარქვეს. აი გამაგებინეთ რა, თუ დუნაც აი ეს დეპუტატი, ხალბატონი რომელიც შიმშილობს, ხო? ოჯახის შვილი, ამ ოთხი შვილის პატრონი, ხო? აი საპირწონეთ შენ ჯანმრთელობა, შენ ოჯახს როგორ უდებ კრიმინალს სააკაშოს? რომელიც შენი ბავშვობის მეგობარი გამოასალმა სიცოცხლეს. აი საპირ ეს ვერ გამიგედ, აქვე რა ვარ სოლიდარული. აი საპირწონეთ როგორ დადე ის რომ აი ეს კაცი შენი ჯანმრთელობა, შენი ოჯახი და აი ეს კაცი პირის მეორე მხარეს. როის გადაიყვანონ ვითომ სამკურნალოდ იმაში, რა სხვა დაწესებულებაში. აი ამის გამო შიმშილეს, ან რა ლოგიკა, ან რა სოლიდარობა უნდა გამოიწვიოს ჩემში. მე ძალიან სამართლიანად უდგები რაღაც თემებს და არა ვარ ბოროტული განზრახული ვიდრეკილი ადამიანი. სწორედ აქ მივედით ბატონო. ეს უსამართლობა უსამართლობის გამო ავჯანყდით მაშინ. რა გამოსავალს ხედავთ თქვენ როგორც ესეთი თვალსაჩინო წარმომადგენელი საზოგადოების? რა მიგაჩნიათ გამოსავლად? კი ბატონო, მან თვალსაჩინო წარმომადგენელი. ხო, იმიტომ ხარ ჩემთან ადამიანები ბიჭების განანა ოპერატორი ამათ გვერდზე მდგომი. გასაგებია ხა ეს თამდაბლობაც თქვენი გასაგებია და პატივსაცემია, მაგრამ ასეა. მაგრამ ასეა. სახიობები საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენელი. სახიობებს იცირავ, სახიობები მაშინ ახარ კარგი. როდესაც ვითარებას კარგად გრძნობ, ატმოსფეროს შეგრძნება შეგიძლია და სამოქალაქო პოზიცია გაგაჩნია. გასაგებია, მაგრამ თან ვიცი რომ შეიძლება დამახსოვრება და იქით-აქით ბოდიალი ბევრს არაფერს არ ნიშნავს. კი ბატონო, მაგრამ ბატონ ზაზა, გამოსავალს რა შეხედავთ? ანუ კი ბატონო, უნდა იჯდეს. ანუ გამოსავალი რა არის? კანონი. უნდა იჯდეს. კი, მაგრამ აი უყურეთ სამოქალაქო კლინიკაში არ გადაყვანა, რომ დამძიმდეს, რომ რაიმე ფატალური შედეგი დადგეს. თქვენ იმდენ რომზე ლაპარაკობთ? სახელმწიფო გიგდა. პრევენცია არსებობს. პრევენცია კაცო, საავადმყოფოშია, რა ვერ გაიგეთ. პრევენცია რა არის? არ არის ეს საავადმყოფო. რა არის? ციხეა, უბრალოდ ახალი კლინიკური ფუნქციები. ციხის რესპუბლიკური საავადმყოფოა ეს, თავისი მედპერსონალი, თავისი აღჭურვილობა, ტექნიკური აღჭურვილობა. დეფინიციაც არ უნდა მივანიჭოთ, ის არის სასჯელ აღსრულების. იგივეს ლაპარაკობთ ხო, ბევრად გასხოვებულს არ რასაც ესენ ლაპარაკობს. საავადმყოფო არ არისო, ამას მეუნებით. ასე არის ინსტიტუციურად, ამას მე არა კანონი ამბობს. კარგით, ეხლა ციხის საავადმყოფოა სასჯელ აღსრულების სისტემის. რა მნიშვნელობა პატიმარია, ხო? პატიმარის გასაკვირი მე და თქვენ ვერ ვიმკურნალებთ იქ, ხო? ხო, რატო უნდა ვიმკურნალოთ? ციხე მეთქვა დაემთხოვა გამენას. ხო, იმიტომ რომ ციხის დაწესებულებაა ბატონ ზაზა. ციხეში ხო, კარგი, კარგი. ყვარიან ციხე. რაზე ვდაობთ ახლა? იმაზე ვდაობთ, არასწორი იმას დეფინიციას აკეთებ, ეს არ არის. მე ვაკეთებ, იურისტები ამბობენ ბატონ ზაზა. ვინაცა თქვენს ველაპარაკებით, ვიღაცა ამბობს თქვენი პოზიციით წერან თქვენ. მე არ ვარ. ეს არ არის საავადმყოფო. მე ვარ ჟურნალისტი. და მერე მაშინ არ ვარ და მე რადგან მეორე ხარია. საკუთარი პოზიცია დაიცავით. საკუთარ პოზიციას მე საერთოდ. ეგან ხოთქვით რომ ეს არ არის საავადმყოფო. აბა სადაც. ეს უკვე არ არის შეფასება, ეს არის ჩემი როგორც იურისტის მათ შორის. რო საავადმყოფო არ არის? არ არის, ეს არის სასჯელ აღსრულების სისტემაში შემავალი კვერგოლი აღჭურვილი სამკურნალო საშუალებებით, მაგრამ ვერ ვთანხმდებით ამაზე როგორც. სამოქალაქო კლინიკა არ არის, ბატონო. სამოქალაქო კლინიკა რა შუაში პატიმრები რომელსაც შეეზღუდათ თავისუფლება? რამე რო დაემართოს მათ, დაემუქოს მათ თავიმას ჯანმრთელობას, იქ არის არ ხართ ამ დეფინიციების გასარკვევად ხო არ ვარ? თქვენი აზრით კიდევ ერთხელ გამოსავალი რაში მიდგა? კიდე გელაპარაკებით, ეს არის მარტივად გამოსავალი, აქ არის ეს ისტერია რომ მე არ მინა ციხეში ჯდომა, რომ მე უნდა ვიყო ახლა ქვეყნის სათავეში, ამის გამო შიმშილობს, ამ ისტერიას არ უნდა აყვე. კანონია და ამ კანონს უნდა აღსრულება და კანონს თავისი დისციპლინა გააჩნია. არასოდეს არ მოვაწერ ხელს იმაზე რომ ვიღაცა უდანაშაულო ადამიანი უნდა იყოს ციხეში, ვიღაცას რაღაცა უნდა წავართვათ, ვიღაცას რაღაცა უნდა იმას ხუნათ. მითხარით რა აკლია? დიახ. რა მულტიპროფილური ჩარევა არის საჭირო? რა პრევენცია უნდა გაკეთდეს?
ან რა სამედიცინო ჩარევის აუცილებლობა აქვს ისეთი და რასაც ჯინაზე არაკეთებს ხელისუფლება თუ სხვა ვინმე. აი გამაგებინათ ასეთი აუცილებლობა რა არის. აი ას არის თქვან მაშინ რომ დაასახელონ. თუ ისეთ რამე ოპერაცია ჭირდება, რომელსაც იქვერკეთდება, როგორც ქვეყანაშია, თუ აქვერკეთდება, სხვა ქვეყანაში მიდიან, მაშინ ეს უნდა იყოს ადეკვატური გადაწყვეტილება და არა ისტერიის დონეზე გადაწყვეტილება. რა არის გაუგებარი? ანუ მიგაჩნიათ, რომ უფრო 10000 პატიმარს გასეუბნები ტელეეკრანებიდან, რომ შენ ჯანმრთელობა ნაკლებად მნიშვნელოვანია. აი ეს არის განსაკუთრებული და პატიმარ და მას უფრო მეტი უნდა მოხმარ. ეს სამართლიანობაა? კარგით, მაშინ აი თქვენ ხო სვამთ კითხვას. ერთ კითხვას მე დაგისვამთ. უდანაშაულო ძის სააკაშვილი ციხეში. არა, ბუნებრივია მას მისჯილი აქვს დანაშაულობა. არა, უდანაშაულო ძის? არა, ანუ მე ჩემთვის სასამართლოა უმთავრესი განსაზღვრა, მან მიუსაჯა. სამი ინსტანცია მიუსაჯა? სტრასბურგმა რა თქვა? მაგაზე ბატონზაზე რატომ ღელავთ? ესე იგი დამნაშავე ძის ციხეში? კი ბატონო, აქ სხვა რაღაცაზე ვსაუბროთ. აი თქვენ ხო ამბობდით, რომ რატომ არისო აუცილებელიო მისი გადაყვანა დამისაბუთოს. აი ექიმთა ჯგუფმა პაციენტის განთავსების სამკურნალო დაწესებულების სიტუაციური ანალიზი დაასკვნა, რომ ყველა ჩვენი ნანახი ფაქტობრივი მონაცემი მიუთითებს, რომ კლინიკა ამჟამად არის ფორმირების ეტაპზე, სამედიცინო აპარატურის ნაწილი არის ფუნქციური. ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციის თანახმად დაიწყო სამი კვირის წინ. მაღალტექნოლოგიური გამოკვლევების MRI, კათეტერიზაცია გულის არ არის ადგილზე, რის გამოც დახურული ციკლის შეკვრა შეუძლებელია. ანუ პაციენტის კლინიკური დამძიმებისას მისი სხვა კლინიკაში გადაყვანის აუცილებლობა ისედაც დადგება. და ასე შემდეგ. სიუჟეტი აჩვენეთ. დიახ. ადამიან თუ შეუძლო გახდა, ექიმებმა შეძლეს ამ შეუძლოთ ყოფილის ჯანმრთელობის დარეგულირება. ამიტომ ჩავთეთ პირდაპირ. ხო და ამიტომ მოხდა ეს დარეგულირება. ჩვენს ნების ღმერთმა დაგვიფაროს თქვენს და მე. ყველა შეიძლება რაღაც წუთში რაღაცა ჩარევა დაჭირდეს. ამისთვის არსებობს მედპერსონალი, რომელიც ამას დაარეგულირებს. და თუ იქ არ ხდება აემის დარეგულირება და რაღაცა აუცილებელი სხვა სახის ჩარევაა საჭირო, აი ვინ თქვა ამაზე უარი? და ეს თქვი, მაგრამ იმის აკვიატება, როგორც მეცით რა, მე ახლა ძალიან კარგად ვიცნობ რა, ამათ აქვთ ესეთი ალგორითმები. აი როგორც მესამე პრეზიდენტი, ეს უნდა გაიმეოროს ყველამ, უნდა გადაიყვანოთ სამატყობოში, ყველამ უნდა გაიმეოროს ეს. როდესაც აი ხნის განმავლობაში პარლამენტში რას აკეთებდნენ ესენი? მე ამბობ ხო უყურებდი. ესენი მუშაობენ ჩარჩო. რატომ აღარა ხართ ბატონო? ძალიან დააკლდით პარლამენტს. აი ესენი მუშაობენ ჩარჩოზე, ტელევიზიის ახალ ამბებზე. აი ესე როდესაც ცარიელია დარბაზი რაღაც საკითხების განხილვა, აი ესე ჯგრო შემოვიდოდნენ, დასხდებოდნენ პოლიტიკური განცხადება. რა საკურველია? ატყდებოდეს რაც უნდა აეტეხათ. აი ამ ნახევარსაათია მონაკვეთში მე ისევე ესე ჯგროთ ადგებოდნენ და სიცილკისკისით გადიოდნენ. დანარჩენი საკითხის განხილვები რაც იყო პარლამენტში, მნიშვნელოვანი თემები რაც იხილებოდა. არაფერზე ისინი მონაწილეობას არ იღებდნენ, არც საკანონმდებლო ინიციატივით არ შემოდიოდნენ. გარდა იმისა, ყოველთვის იყო პრეტენზია, რომ შეექმნათ საგამოძიებო, საპარლამენტო საგამოძიებო კომისია და რაღაცა რეზოლუციების მიერ. სხვა თემა ქვეყნისთვის საჭირო კანონებზე შეგობაში. ანუ მომართული იყვნენ სიტუაცია. არისო, ამიტომ ლაპარაკობ საქართველოს დღესდღეობით ქართულ ოცნებას ერთადერთი ოპონენტი ყავს. ეს არის მოსახლეობა და მისი ამომრჩეველი. და ეს მოსახლეობა ძალიან კაცრად არის განწყობილი და ძალიან ყურადღებიანად. აღარავის არაფერს აღარ შეარჩენენ. პოლიტიკურ სივრცეში რა ხდება შეხედეთ. ანდრა ბიოგრაფიის, ანდრა წამსის, ანდრა სინდისის, ანდრა სიტყვის ხალხი და ანდრა რაკბედების ადამიანები არიან შესული ამ პოლიტიკურ სივრცეზე. რო აუჩემებიათ კოალიციურ, ვისთან უნდა იკოალიციო? ვისთან უნდა მოხდეს ეს გაერთიანება? თორ ოპოზიცია რო უნდა არსებობდეს ქვეყანაში, ეს არის აუცილებელი. რო კარგი ჟურნალისტიკა უნდა იყოს, ეს არის აუცილებელი. მაგრამ არის? არ არის. აი პასუხი ეს არის. თითოურულა გამოკლებული და ყოველას ერთ ქვაში ჩააყრა. დიდი მადლობა ბატონო. მაინც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პირველი ის კითხვა მინდოდა დაგესრულებინათ აზრი და პრინციპში დაგასრულებინეთ თქვენი პოზიცია ბოლომდე, რატომ აღარა ხართ პარლამენტში? თითქოს დააკლდა თქვენი, აი სულ მესმის ეს ის, რომ რატომ დავემსგავს ხა იმ ადამიანებს, რომ 17 მოწვევის პარლამენტში არიან და ხელ თავისუფლება იქ არის. ინტერპრეტაციას ახდენთ. უბრალოდ აი თქვენი გამოსვლები და ქართული ოცნების იმ ძველი ჯგუფის შემადგენლობა თითქოს აღარ არის. ბევრს აქვს, მე ახლა ამ სტუდიაში რომ პატიჟებ ხოლმე ყოფილები ნუკრიკანთარი ასე შემდეგ, აქვს შენიშვნები ქართული ოცნების მისამართით. თქვენ თუ გაქვთ შენიშვნები? მე არა მარტო ეხლა მაქვს, მაშინაც მქონდა როცა იქ ვიყავი. დიახ. მაგრამ მე ამას ვლაპარაკობდი არა რაღაცა პოპულისტობის გამო. არამედ ხედავდი პრობლემებს და იქ უბრალოდ
ხდება. დახურულ ჯგუფი იქნებოდა გაერთიანებული საშუალო მცირე თუ რაღაცა. ჩემ შენიშნებს იქ მე მგონი პატიოსთან ვლაპარაკობდი, ზარნიშნავდა რომ ვიღაცას დიდ შანსს უგებდი, ა ვიღაცაზე უკეთესად მინდოდა თავი წარმომეჩინა. არც ერთ შემთხვევაში მე არაფერი არ მომითხოვია. და არც არასოდეს არ მეუდგები ამ საკითხებს ესეთური. შენიშნები თუ არა გვაქვს და ეს არა გვაქვს კრიტიკულად აზროვნება არ შეგვიძლია, მაშინ და უნდა გამოდის თუ ისა ვარ. გადაგვარდი და რაღაც პოლიტბიუროს წევრები გამოდიოდა. ეგრეგრე არ არის. შენიშნების მეტი რამ აქვს? დიახ. ხო, აი სწორედ ამიტომ არის ხოლმე ის კითხვებიც, რომ პოლიტბიუროს წევრები ხო არ ვართ თუ არა, ბუნებრივია ის ჯანსაღის აზრი ხშირად იბადება სწორედ კამათში. ბატონზას. ჯანსაღი, ჯანსაღი. კარგი, ახლა ამაზე შევთანხმდით. აზრები კამათში არ იბადება. აზრები იბადება თანამოაზრები დასხდებიან და კარგი, რა ვიცი, აქამდე ეს ფორმულა არსებობდა, რომ ხშირად ჯანსაღი აზრი. ნუ ახლა ეს ფორმულები რა არსებობს? მაინც მინდა კითხოთ თქვენ ბატონ ზაზა ადამიანს, რომელმაც თავისი გზა გაიარა, მოვიდა ქართულ ოცნებაში და ყოველთვის ჰქონდა თავისი მკვეთრი გამოსვლები პარლამენტის ხდომაზე, რა გველოდება პოლიტიკური მოცემულობა? აი თქვენ საუბრობდით ეთერში შემოსვლამდე ჩემთა, რომ ესო ასე მარტივადო, ესო ბოლო გადასალახი თემაო, ეს თუ არ გადავლახეთო, რას გულისხმობდით კონკრეტულად? ჯანსაღმა აზრმა, ჯანმრთელობამ, პატიოსნებმა, საკითხების სწორად მიდგომამ და ყველაფერზე სახელის დათქმა, აი მან უნდა გაიმარჯოს, თუ ქვეყანამ ნიჭი უნდა არ უნდა იყოს დაზაფრული ამდენი ადამიანი. თქვენ ყველას უნდა რომ ესე გამოვიდეს, რომ ჩვენ ვითომ აი ვიღაცის ეხლა მოკლა უნდა და ვიღაცის განადგურება უნდა და არა, ამაზე თავს არასოდეს არ წვიმართლებ. ама ჩემი ცხოვრება ეტყვის და ჩემი გავლილი ცხოვრება და ჩემი წავს. ეხლა მე ღამაკლია დავდგები და რაღაცაზე თავი ვიმართო. რა მაქვს თავის სამართლებელი? მე უბრალოდ ვლაპარაკობ, რომ ადამიანები, თუნდაც ხდები პოლიტიკოსი, მანდამაც ყველა ვიღაცასთან მიტმასნება, მიტმასნებით რო გინდა ფონს გახვიდე და სარგებელში მოხვდე, ესე კი არა. შენ შექმენი ეს ვითარება. შენ მონახე ეს თანამოაზრდები, რომ შეცვალო ვითარება. უნდა გაჩნდეს ოპოზიცია. მაგრამ მე ესეთ იმ ადამიანებს გამოსვლის, გამოჩენის საშუალება რომ პოლარიზაციაში არ ეცხოვრონ. ყველა პოლიტიკოსმა, ეგრეთ წოდებმა, ყველა შეცდომა დაუშვეს. თავის ინდივიდუალობა წაშალეს, ჯერა გააჩნდა თორე ზოგიერთს მაინც, რომელსაც მკვეთრად რაღაცა ინდივიდუალობა წდება გული ამაზე ეტყობოდათ. პირდაპირ შევარდნენ იმ ფანჩატურში, პირდაპირ იქიდან რა მადლი უნდა აიღო, რა ძალა უნდა წამოიღო. ვის უერთიანდები? ვის გულისხმობ? ვიღარ ბევრს გულისხმობ. არა, მაინც მინდა. არა, მაინც ესე როგორ? არა, იმიტომ რომ ვის გულისხმობ? გულისხმობ გიგა ბოკერიას, ნინო ჯანაძეს. არა, კაცო, მაღაზია ავლაპარაკო, მე ეგენი საერთოდ რაში წერიან? რაში წერიან ეგენი? მარტივი არ არის ეს დალოცული, აი ამის ხანა რა, ინტერნეტი დააჭირე, გადაშალე რა. გუში რას ამბობდი, რას არ ასიფიცებდი? ვის ეფიცებოდი? ვის გვერდზე იდექი? როგორ არ ცხვენია, კაცო? რას აკეთებ? გასაგებია, შეიძლება არ მოგწონდეს ქართული ოცნება და ამას არავინ არ გაძალებს. არტის ბიძინა ივანიშვილი შეიძლება არ მოგწონდეს და მოგივიდეს უსიამოვნება. კი ბატონო, ისიც უშვებს ამას. რომ შეიძლება ესეთ რამე მოხდეს, მაგრამ ერთთან რა გინდა? გუში რომ ვითომ ჩემთან, ჩემ გვერდზე ერთად რომ ვითომ იმას ვებძოდით. იმას რატო იქ რატომ იმ ურდულს რატო აღებ? ო, ყველანაირ პოლიტიკა. ნაწყენი ხა, დარჩი მაინც ნაწყენი. მოგინარე, აგინე ჯობია. რა გინდა იმას და იმად გაერთიანებაში რა მადლი უნდა აიღო? იმიტომ რომ რა ძალა უნდა წამოიღო? არც ერთი პირობა. არაფერი, ყველას თავისი. რუბიკონს გადავიდაო, აი. ისი რუბიკონი, რა რუბიკონი? ამის მოტრიალება როგორ შეიძლება? ამ პოლიტიკოსების ხმის მიცემა როგორ შეიძლება? წამში გაყიდიან ქვეყანას. ეს უნდა გადავლახოთ. და გაჩნდნენ ადამიანები, რა სულ ვიყო პარლამენტში, რა დრო ის შეგზნება მაქვს, რა შეიძლება ეს დრო არ არის, შეიძლება ეს დრო უნდა გამოვტოვო. მე რა ვიცი? თუმცა ვიცი, მაგრამ გაჩნდნენ ადამიანები, რომლებიც სწორად ეცოდინებათ ქვეყნის დანიშნულება და მიზანი და იმის მსახურება. და ეხლა აი ამ პიმპოკის ყურება, რომ ნახევარი საქართველო გამოაცხადა, რომ როგორი დაუნდობლები არიან, თურმე კაც როგორ კლავენ. ეს თქო თუ რაღაცა გლოვის მოწყობა გინდა და რაღაცა თქვენი რაღაცა ცნებების გამოდინება, რომ რაღაცას უნდა ის საზოგადო გლოვა უნდა ჩამოვარდეს. ეგ თქვენ ემოციებს მიხედეთ, ან სხვა რაღაცა დაკავდით. ამ ისტერიები და ისტერიკით ქვეყანა არ იმართება რა. პატი მარი ხარ, ხო იცი რაცა გაქვს დანაშაული ჩადენილი? დაჯექი რა. 100,000 კაცი ვიაროთ ქუჩაში, სიარულით მეტი გამოუჩნდები, დავანგრიოთ, ჩამოუშალოთ. ეს ქვეყნის სიყვარულია გამაგებინე. სულო წაშალო ქართული ოცნება და ყველა პოლიტიკური ძალა. ქვეყანა გიყურებს. ასეთ მოწოდებას არ აძლევს ხმას ქვეყანა.
სხვა უნდა დედებს, შვილებს, მამებს, სხვა საქართველო უნდათ, სიმშვიდე უნდათ, განათლება უნდათ, დასვენება უნდათ. რას ყველაფერი შეიძლება რომ იდის სამი დაწევა უნდათ. იგივეს ვიცი. ოახლობლები და მეგობრები რო ისე ვინიშნებიან თანამდებობებზე ამის მოსპობა უნდათ. ისეთ რა თუ ახლობლებს და მეგობრ არც ეს ნეპოტისტური რაღაცები არ მომწონს, მაგრამ თუ შენი ახლობელი და მეგობარი განათლებული კაცია, კვალიფიციური ადამიანი. ყველას როგორ აღმოაჩნდა? არ ყველას არა, დარგულები სადღაც იქნება მაღაზიაზე, მე პასუხს მე ხო არ მიდევს ამ დოკუმენტებს. მე საზოგადოდ გმობ და არ მიყვარს ეს. კი ბატონო. ანუ კონკრეტული ფაქტები მე პრინციპზე ვლაპარაკობ და არა ვინმე პერსონიფიცირებაზე არ ვაკეთებ და პრინციპზე ვლაპარაკობ, რომ ეს საგიჟეთ უნდა დამთავრდეს სიმშვიდით. სიმშვიდე და არა თქვენი რაღაცა ემოციური სოციალურ ეკონომიკურ ნუ არ შეიძლება რა ოჯახი ვინმე პოლიტიკოსი დავაყენო ოჯახის წევრზე წინ ან პოლიტიკოსების და პოლიტიკის გამო მეგობრობა დავანგრიო ვინმესთან და შეყვარებულს თუ ცოლს გავშორდე თუ დავანგრიო ყველაფერი ну ეს ეს მე სიგიჟეს მიმაჩნია ბატონზასა რა მინდა გითხოთ თქვენ აი არ ფიქრობთ რომ თუნდაც იმ ოპოზიციონერებს რომ საუბრობთ რომ აი ქუჩაში გამოდიან რამოდენიმე ადამიანთან ერთად დადიან რომ იყოს კარგი ეკონომიკურ სოციალური მდგომარეობა რომ უფრო მეტად ახლოს იყოს ხელისუფლება ხალხთან იქნებ ვერც ახდენდეს პოლიტიკურ გავლენაზე ესეთი გამოსვლები ან ოპოზიციის აი თქვენ რო საუბრობთ რომ ოპოზიცია მომართულიაო ამისკენ არა ესეთ რა მომართული როდესაც აი როგორია მომართული, ოღონდ შე რაღაცა პოლიტიკურ იმაში ხარ შესული. დიახ. თან გესმის და თან არ გესმის ამ კონიუნქტურაში და თან ვერ ერკვევი. ვიღაცას ხო უსმენ და ხვდები რომ ერკვევა კარგად. საწედამდე გვაზიარ და კარგად ერკვევა და ვიღაცას თუ უსმენ, ნუ ვერ ერკვევა, მარტო სიტყვებს ეს რაღაცა დაზეპირებული ალგორითმებით ლაპარაკობს. არ ესმის შიგნით არსი. მაგრამ ნაწილობრივ იმაში გეთახმებით რომ როდესაც ეს ქვეყანა და ბევრი ობიექტური მიზეზებიც არის, სუბიექტური მიზეზებიც არის. დიახ. ეს თუ კარგად ჩავიხედავთ რა, რის გამო რა სად გაძვირდა რაღაცა რეალური შეფასება. რეალური შეფასება და არა ისტერიის. ხო და ამის გამოსწორება რასაკვირველია, ბევრ ამის დაათნარებს. ამაში გეთახმებით. მაგრამ უნდა შევხედოთ ახმა გქონდეს რეალობის, რა შეგვიძლია თუ რას არ ვაკეთებთ. ეს ხო არის? მაგრამ შესაძლებლობიდან გამომდინარე გავაკეთოთ მაქსიმუმი სიმშვიდეს ეხება, ურთიერთობას ეხება. კი ბატონო. მე არა ვარ მოწადინებული, ასე დაძაბული იყოს, მით უმეტეს უამრავ ადამიანთან მიხდება ურთიერთობა. აღარ ვკითხულობ იმის პოლიტიკურ იმას, მაგრამ ნუ ბიჭო, ნუ აკეთებ ისეთ განცხადებას, რომელიც შენ რო დაგმართნო და შენ ოჯახს რო დამართნო და თუ ხელოვანი ხარ იმის თუ ასე როლში გინდა შესვლა, ის ხო უნდა გაიგო. ის იმ ტკივილ ნატკენი გული მქონე ადამიანის ის ტკივილი თუ არ გაიგე რა დაემართა იმის ოჯახს ამ თვითონ პიროვნებას ეხლა რომ იმას გინების ქვესო აჭმევენ იმას საჭმას რა ქვია მაგას თავის ჩვენებას ნუ აი ერთი წამი წავკარ მე კადრებს ვერ უყურებ კაცი ეუნება წვია მესროლე ბიჭო რას მიკეთებ ну i am is i im bichis gmertma da ik tu ar shegizlia imis gverze imis is gaigulo she ra ra visirdeba sheni an akurtkhis an sheni namgheria nadirjov vis rashi chirdeba tu shenam tkivilis gultan mimtani katsi ara khad arits is damtsireba ra ari კაცი გეუნება ერთი წვია მესროლე. კი ბატონო. ამის აი აქედან უნდა დავიწყო და არა ისტერიკი ისტერიკი. ამაზე ამბობენ პოლიტიკოსები, რომ არისო კი ბატონო, გასაგებია იყოს სისტემური დანაშაულები, ამისთვის იჯდა. კიდე გასაგებია გადააგორეთ? გასაგებია? ბატონ ზაზა, თუ კითხვას არ დაბასო, ვერ გაიგებთ. შეიძლება სულაც ერთსა და იმავეს ვსაუბრობთ. ამიტომ არგუმენტი ხომ უნდა გითხრათ იმ მეორე მხარის პოლიტიკოსების მდგომარეობს იმაში, რომ საშელ ახსრულების დეპარტამენტების უფროსები, ციხის უფროსები, მინისტრები, პრემიერ-მინისტრები, შინაგან საქმეთა მინისტრი, თავდაცვის მინისტრი ციხეში არიან 1088 წელი აქვს თუ და აგერ სააკაშვილი ციხეში ზისო, მაგრამ ესო ხომ არ გვაძლევსო იმის უფლებას, რომ ვინმე მოვკლათ თუ ის ცუდად არისო. აი მაგალითადო, ედუარდ არავითარ ხოვაში ეს დასკვნა გამოიტანეთ ჩემი საუბრო ვიღაცა უნდა მოვკლა? არა, თქვენ კატეგორიული წინამდებია. მათი არგუმენტი ამაში მდგომარეობს თქო და რას? არ ვიღებ ამ არგუმენტს მე. კი ბატონო. თუ ესეთი სურათი უნდა დახატონ, რომ მე კიდე სხვა ბევრი ადამიანი მომხრე ვართ, რომ ვიღაცა მოკვდეს და მე რაღაცა ცაში კამარა შევკრათ. ეს მათი სტილია. მე ამაზე ხელს არ ვაწერ.
მე ვლაპარაკობ რომ ნუ მათხოვებ თვაში ნაცარს ნუ მაყრი და დავად იმა ისეთ რაღაცებს დავარქვათ ის სახელი რაც ქვია ისტერიის და ისტერიკის გარეშე თორე ეგ არ არსებობს ვარიანტი რომ ვიღაცა ჭკუათყოფილი ადამიანი მოვიდეს და რა კარგია რო ეს ასე ხდება ამას აკეთებდით რა კარგია ქვეშ ისინი აკეთებდნენ ამას და ბედნიერები იყვნენ რომ აი ესე აჭმევდნენ ადამიანებს აღარ გავიხსენებს სხვა კადრებს არც ერთი არ მენახავს საკმაოდ კარგი წარმოსახო მაქვს ეგ დავინახო რა უბედურება იყო მაგრამ ადამიანი რო გეუნება რომ მომკალი ბიჭო ამას ნუ მაკეთებინებ აი მას აი მის არ შემოტრიალებას უჭერს ხალხი ხალხს საკმარისად კრიტიკულები არიან დღევანდელი ხელისუფლების მიმართ და მე ვიცი რომ ბევრი რამე გამოსწორდება და თვითონ რა არიციან ბევრი რამე საკრიტიკულო არის ეს შვიდა თავართ და ოიმე რა კარგად ვიდის ყველაფერი ამ პოზიციიდან ვლაპარაკო რამის გული ამომივარდეს ესენი რომედიან ინტერვიუზე რაღაცა კუჭიდან ლაპარაკობენ და მე დღევანდელ ინტერვიუს მე სამი დღე უნდა ვეგდო რომ ძალა აღვიდგინო და წლობით არ გავეკარები ტელევიზიებს იმხელა ენერგიას ხარჯავ აქ მაგრამ ეს ენერგია იხარჯება სწორედაც რომ მშვიდობისთვის მაგრამ შენ არ მოდიხარ ჩემთან სამშვიდობოდ შენ არ ახარ ის კაცი იმიტომ რომ ამ წლებმა ეს დაამტკიცა შენ რომ ოდნავ ეს კაცი იყო ყველას ეს ერთი თავი და ბოლოა შენ რომ ეს შემრიგებელი კაცი იყო მე დიდი სიამარა შენ ხო მე ხო ვიცი რომ შენ კი არ მირიგდები შენ ასმაგად აზღვევინებ ადამიანებს ამ წაგებისთვის და ხმის არ მოცემისთვის უარეს დამართებ ადამიანებს ჩვეულებრივ ადამიანურ ლოგიკას გავცდით. ჩვეულებრივ ვის ერთ თემაზე 14 ვარიანტს ვლაპარაკობთ და ვერ ვარქმევთ ერთ სახელს. ეს საზოგადოებაა? ძალიან 270 პარტია, ამდენი ტვინარეული, ამდენი განშტოებები და როგორ გაერთიანდეს ქვეყანა, ხო ყველას გაერთიანება გვინა ქვეყნის. დიახ. გაერთიანება ნიშნავს სადღაც ბოდიში თქვა, სადღაც კომპრომისზე წახვიდე, სადღაც ნიჭიერკად ფეხი არ დაუდო. აი ესე უნდა აიკინძოს ცხოვრება თორე ეს ემოციები გვალაპარაკებს ამ სიტუაციის გამოსწორებიდან და არა ვიღაცის რა კარგი ახლა ვიღაც ანციხეში რო არის აი კიდე ეს ისა მაგრამ ისეთ რამეს ადებთ ფასებს ხო გავიწყდებათ ბიჭები ოჯახები რა ტანჯვის ქვეშ დღემდე არიან თუ იყვნენ აღარ არიან ამ ქვეყნად რა მე იმათი ჭირის უფალი ვარ და არა ვიღაც მოშიფშილე პატრიოტის რომელსაც დახოული ხარ ბატონზაზა ხედრიონმაცო ძალიან ბევრი ადამიანი დახოცავ და შევარნაძეო ამისთვისო ციხეში უნდა ჩაგვესვაო ერთ-ერთი მაყურებლის კითხვა არის და კიდევ ლაპარაკობთ იმ ხედრიონში როცა ლაპარაკობთ ხედრიონზე იქ იყვნენ სადამ ჯერ კიდე 15 და 30 კაცი იყო იქა ისინი კიდე სხვა იდეას ემსახურებდნენ და სუფთად მიდიოდა გარკვეულ ეტაპამდე ეხა ვინც რა ჩაედინა და როგორ ჩაედინა ამას დოკუმენტი ჭირდება დასაბუთება ჭირდება და მეორე პასუხისგება ჭირდება ესე ხوار მოედები ყველას არ შეიძლება საზოგადოების აი ესე გადაყრა ერთი მასში ცოტა სხვა ადამიანებიც არის. კარგით. შემდეგ აი ეს უფრო დეტალურად და ასე ვთქვათ გაშლილად გარკვეული პერიოდის შემდეგაც სურათები გვიჩვენებს როგორ განვითარდება მოვლენები. ძალიან კარგი ინტერვიუ იყო. დიდი მადლობა ბატონ ზაზა. მადლობა რომ ასე ვთქვათ გამოხატეთ სწორედ ამიტომაც მოგიწვეთ თქვენი პოზიცია. ჩვენ სწორედ ამიტომაც ვართ რომ ყველა მიმართულების პოზიცია დაფიქსირდეს ჩვენ სტუდიაში. მაშინ გამოვა ამ ქვეყნის შველა. აქ არაფერი რაღაცა ჯადოსტური და რაღაცა გიპნოზები აქ არსებობს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ დამოუკიდებელი ქვეყანა ვარ. ეს იცით რას ნიშნავს? ჩვენ ეს აღარ ვიცით რას ნიშნავს. რომ შენ წყვეთ ამას თაობების შეეწირა და უზამო ეს უნდა შენ უნდა გადაწყვიტო. შენ უნდა ყავდეს უამრავი მეგობრები და უნდა შექმნა მაგარი კანონები რომელიც ზოგად საკაცობრიოს არ უნდა ჩამოვარდებოდეს, მაგრამ ქვეყანა სადაც შენ წყვეთ და არა ზოგიერთი ჩარევა და ეს ვიღაცა გაუგონარი პოლიტიკოსები რომ ერევიან აი ესე უზრდელა და უტაკტო. საგარეო პოლიტიკურ ორიენტირებას შემდეგ ვისაუბროთ. დიდი სიამოვნები დაგიქმობთ სტუდიას ზაზა პაპუაშვილი, მსახიობი ქართული ოცნების უფრო სწორად პარლამენტის ყოფილი დეპუტატი იყო. გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი, მან ძალიან ისეთი ცხარე და ემოციური განცხადებები გააკეთა და მიაჩნია რომ მიხელ სააკაშვილი უნდა იჯდეს იქ სადაც ზის და იმსახურებს ამას. გავიდეთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. ინვენტო
ორი ექსკლუზიურად წარმოგიდგენთ ბრენდ პროდუქციას თქვენი ბინებისთვის და ოფისებისთვის. საყოფაცხოვრებო და საწარმოო კონდიციონერები, პორტატული კონდიციონერები, ნესტის შემწოვი და ტენიანობის დამწევი აპარატები, ღვინის მაცივრები, ჰაერის გამწმენდი იონიზატორები, ტვერსასრუტები, ინვენტორი, შენთვის შექმნილი ტექნოლოგია. შეიძინეთ პროდუქცია ონლაინ მაღაზიაში inventor.gr ან დაგვიკავშირდით ნომერზე 599 307 217. Კავკასიის ავტომარკეტი 2020 წელს კავკასიის ავტოიმპორტის მიერ შეიქმნა. ეს არის სივრცე, სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული. კავკასიის ავტომარკეტი მომხმარებლებსა და დილერებს ავტომობილების შეძენისა და რეალიზაციისთვის თავაზობს საუკეთესო გამოცდილებას, რაც აერთიანებს კომფორტულ გარემოსა და ინოვაციურ მომსახურებას. მომხმარებლის მაქსიმალური კომფორტისთვის ავტომობილები განლაგებულია ბრენდებისა და მოდელების მიხედვით. მათ ემსახურება პროფესიონალი გაყიდვების მენეჯერი, სასურველი ავტომობილის შერჩევა, დიაგნოსტიკა, შეძენა, გაფორმება და ტრანსპორტირება შესაძლებელია როგორც ადგილზე სტუმრობით, ისე დისტანციურად. კომპანია ავტოდილერებს თავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის სწრაფ რეალიზაციას როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე, ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი ფანჯრის პრინციპის სერვის. ქალაქებიდან და რეგიონებიდან ავტომარკეტამდე კომპანიის ავტომზიდის მომსახურებას, რომელიც დაზღვეულია. კავკასიის ავტომარკეტი, ინოვაცია ქართულ ავტოსამყაროში. კავკასიის ავტომარკეტის მისამართია თბილისი, წითელი ხიდი, 21 კილომეტრი. ტელეფონის ნომერი 032 205 1455. არ გამოგჩეს განსაკუთრებული დღეები გალფში. ორშაბათს გალფის ყავა ნახევარფასა. სამშაბათს განახევრებული ფასი გალფის უგემრიელეს ჰოთდოგზე. ოთხშაბათს და კვირას 15 თეთრი ფასდაკლება საწვავზე. გახდი გალფკლუბის წევრი და ისარგებლე ფასდაკლებებით. Matcon Systems, მრავალ პროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები. სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. ელოვანი გაზეთის Georgian Times-ის ახალი სპეციალური ნომერი. გაზეთი სრულად ეთმობა იმ წარმატებულ კომპანიებს, რომლებმაც წელს Media Holding Georgian Times-ის მიერ გამართულ ყოველწლიურ ბიზნეს დაჯილდოებაში მიიღეს მონაწილეობა. გაზეთ Georgian Times-ის სპეციალურ ნომერში თქვენ წაიკითხავთ ბიზნეს დაჯილდოების 21 ცერემონიის დეტალებს და შეიტყობთ, ვინ გახდა წლის ბიზნესმენი, წლის პერსონა, წლის კომპანია, წლის ინვესტორი და ვინ მოიპოვა Georgian Times-ის გარდამავალი პრიზი. გაზეთის სპეციალური ნომრები ხელმისაწვდომია თბილისი მარიოჩი, კორტიარდ მარიოცა და შერატონ მედეღი პალაში. Georgian Times-ი. Time Management ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალ კვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2609.
Kaukasiis Automarketi 2020 წელს Kaukasiis Autoimportis მიერ შეიქმნა. ეს არის სივრცე, სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული. Kaukasiis Automarketi მომხმარებლებსა და დილერებს ავტომობილების შეძენისა და რეალიზაციისთვის თავაზობს საუკეთესო გამოცდილებას, რაც აერთიანებს კომფორტულ გარემოსა და ინოვაციურ მომსახურებას. მომხმარებლის მაქსიმალური კომფორტისთვის ავტომობილები განლაგებულია ბრენდებისა და მოდელების მიხედვით. მათ ემსახურება პროფესიონალი გაყიდვების მენეჯერი, სასურველი ავტომობილის შერჩევა, დიაგნოსტიკა, შეძენა, გაფორმება და ტრანსპორტირება შესაძლებელია როგორც ადგილზე სტუმრობით, ისე დისტანციურად. კომპანია ავტოდილერებს თავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის სწრაფ რეალიზაციას როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე, ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი ფანჯრის პრინციპის სერვის. ქალაქებიდან და რეგიონებიდან ავტომარკეტამდე კომპანიის ავტომზიდის მომსახურებას, რომელიც დაზღვეულია. Kaukasiis Automarketi, ინოვაცია ქართულ ავტოსამყაროში. Kaukasiis Automarketis მისამართია: თბილისი, წითელი ხიდი, 21 კილომეტრი. Telefonis nomeri 032-205-55. Ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ თქვენ უყურებთ ტელეკომპანია Georgian Times გადაცემას. დროული კითხვები მე ჟურნალისტი ეკა სეხნიაშვილი ვარ და სულ ახლახანს ჩვენ გადაცემის დასაწყისში ჰქონდა ჩართვა გლდანის მე-18 საავადმყოფოდან, უფრო სწორად კლინიკური გლდანის საპყრობილედან, სადაც არის განთავსებული მიხელ სააკაშვილი. მისი მდგომარეობა ამ მომენტისათვის სტაბილურია, თუმცა ექიმთა ომბუდსმენთან ერთად შექმნილი მულტიფუნქციური ჯგუფი ითხოვს მის გადაყვანას სამოქალაქო კლინიკაში და ამ თემების ირგვლივ გვექნება დღეს მეორე ნაწილის დისპუტი. გადაცემის სტუმრები კი არიან ქაბატონი მაია ორჯონიკიძე, ბატონი მიხეილ რამიშვილი, ბატონი მახასთობურია, ბატონი გრიგოლ გაგნიძე. მადლობა სტუმრებს მოწანებისათვის. მოდით დავიწყოთ საუბარი, მინდა დავიწყო ბატონი მიხეილით. ბატონ მიხეილ, თქვენთან როგორც იურისტთან, როგორც ადვოკატთან მექნება პირველი შეკითხვა. იცით ალბათ რა მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი, იცით პენიტენციური სამსახურის განცხადებები, სხვა შორის მინდა ასევე კითხოთ იმის შესახებ, რომ ხელისუფლება აცხადებს, რომ პატიმარს ვინ ეკითხება, სად გადაიყვანენ, როდის გადაიყვანენ, რატომ გადაიყვანენ. თქვენი როგორც იურისტის დეფინიცია და განმარტება ამ საკითხთან დაკავშირებით, ზოგადად რა სიტყვით, რატომ აი მაგალითად ბატონმა ირაკლი კობახიძემ განაცხადა ამ მულტიფუნქციურ სამედიცინო ჯგუფთან დაკავშირებით, ეს ფეიკი განცხადებებია, მე წავიკითხე კონკრეტული მათი დასკვნა, საკმაოდ შემაშფოთებელი ობიექტურად მინდა ვთქვა და დღეს რეალურად ვიხილეთ ეს ფაქტი. როგორ შეაფასებთ თქვენ, როგორც იურისტი და როგორც საზოგადოების წარმომადგენელი? საერთოდ მე ამ განცხადებებს ხელისუფლების მხრიდან, რასაც უსმენ, ეს ჩემი შეფასები და რეალურად საერთოდ აბსოლუტურად ცდება იმ პრინციპებს და იმ ვალდებულებას, რასაც უნდა ანხორციელებდეს ნებისმიერი ხელისუფლების წარმომადგენელი. ამას ქვია სამართლიანობა და ამას ქვია კანონის წინაშე იმ ქმედებების განხორციელება, რაც ევალება ნებისმიერ პერიოდში, ნებისმიერ დროს, როდესაც პრეტენზია გაქვს დემოკრატიისკენ, დემოკრატიულობაზე და ასე შემდეგ. ეს განცხადება მხოლოდ და მხოლოდ ემსახურება ერთ რამეს, რომ არ იყოს მიღწეული და არ იყოს შესრულებული ის, რაც ყველაზე მეტად ჭირდება პატიმარს. პატიმარს არ შევეკითხო და პატიმარს არავინ არ ეკითხება. ეს არის ძალიან ისეთი პირადი შეხედულებებიდან გამომდინარე ინფორმაცია, იმიტომ რომ პატიმარს თავისუფლებები გააჩნია და პატიმარი წარმოადგენს სუბიექტს, რომელიც უფლებებით დაცული არის ევროპის კონვენციის თანახმად. შესაბამისად, ახლა არავინ არ ეკითხება, მაშინ გამოდის, რომ მას არანაირი უფლება არ გააჩნია და მისი მომავალი იქნება თუ საჯილის პერიოდში ყოფნა შესაბამის დაწესებულებაში კანონი არეგულირებს, მაგრამ აქ არის ერთი რამ. შენ თუ გინდა, რომ პატიმრის უფლებები იყოს დაცული, პატიმრის უფლებებთან მიმართებაში თუ რა ქმედებებს ანხორციელებს, რა მდგომარეობაშია პენიტენციალური დაწესებულებები, რამდენად შეიძლება საშიშროების წინაშე დადგეს პატიმრის სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ეს არ უნდა იყოს შეფასებული მას ვინ ეკითხება.
კითხვაც ჩნდება და იმ კითხვაზეც პასუხის მიღების შედეგად უნდა იმოქმედოს ნებისმიერ სიტუაციაში პენიტენციალური სამსახურის დაწესებულების ადმინისტრაციამ. შესაბამისად, ჩვენ თუ ვიმსჯელებთ ამ განცხადებას, ეს არის შემდეგი შინაარსის, რომ ამ შემთხვევაში არავის არ გააჩნია აზრის თავისი პოზიციის დაფიქსირების უფლება, ეს არის მისი პირადი გადაწყვეტილება, რაც წინააღმდეგობაში მოდის აბსოლუტურად ყველანაირ სამართლებრივ ფუნდამენტურ პრინციპებში. კარგი, მაშინ გადავიდეთ ბატონო მახასთან. ბატონო მახას, თქვენ ბრძანდებოდით ის ადამიანი, ბრძანდებით უფრო სწორად, რომელიც მიხელ სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში ჩემთან სტუდიაში არაერთგზის დაგიფიქსირებიათ ეს. თავად განიცადეთ მისი, ასე ვთქვათ, ხელისუფლების სისტემური დანაშაულებების მხრიდან ზეწოლა და ასე შემდეგ. რეალურად, აი დღეს ორად არის საზოგადოება გაყოფილი. ნაწილი ამბობს, რომ ასე ვთქვათ, დიახის მან უნდა ზღოს იმ დანაშაულებებისთვის, იმ სისტემური შეცდომებისთვის და ასე შემდეგ, ის უნდა იჯდეს ციხეში, ის არ უნდა იყოს გადაყვანილი სამოქალაქო კლინიკაში. ნაწილს მიაჩნია, რომ უნდა დადგეს რაღაცნაირად სამართლებრივ ჩარჩოებში უფრო ცივილურად ამის მოწესრიგების თემა, რომ არ შეიძლება წინა პრეცედენტები და ისტორიული გამოცდილებები და ასე ვექცეოდეთ საქართველოს უმაღლესი თანამდებობის პირებს. ეხა ბატონო, ხერხს უსმენდი და მინდა ცალსახად დავეთახმოს. ძალიან სასიამოვნოა, რომ ესე ძალიან აიწია თურმე ქვეყანაში დემოკრატიის სტანდარტმა. იმდენად აიწია, რომ მთელ რიგ ქვეყნებს გადავასწარით და მგონი უნიკალურებიათ. მართლა მიხარია ეს, რომ ესეთი მოთხოვნა არის ადვოკატი გასგან და ესეც უნდა იყოს და ესე უნდა ყოფილიყო. რა სტანდარტს გულის, ყოველთვის იყო პატიმრებს ევროპული კონვენციით? არა, ეგ ქაღალდზე რა იყო, მე გავიხსენებ თუნდაც იმ მოშიმშილე ვეტერანები მოვიდა, დაგხვე და არ მოვეწონეთ, აყვანეს ჰაერში, გაგხიეს სემაში, წამიყვანეს, მე ცოტა მეტი წინააღმდეგობა გაუწია და პირველი რაზეც შემამოწმეს ისე რა, ეს შიმშილობის ახალი სახე მოიგონეს, ჭამი შიმშილობა რა, ესეთი არ გამიგია. ანუ არეთახები ერთი წამი დავამთავრებ რა, ანუ რაღაც თურმე ის პაშტეტი და ის საჭმელი არ არის და ნუ რაღაც ჭამს, მაგრამ ეს ჭამა არ არის და რაღაც ნუ ჩვენ ხო გიპნოზიორები ვქო სხვადასხვა არცზე, რომ ჭამა არ არის, აი რო ჭამს, ჭამა არ არის, გეუბნება და ნუ ვიჯერებთ რა შეიძლება რა. Ну, ария, надо мне укуребен иджереби, ну, има хоть кварт, чама-чама арари. Первый раз это чемамуцмес, хо, ერთ კოვზი შაქარიცო ჩამეყარა ცხელწყალში, ხო? ამომიგდებდა, რომ ღორის წვადი მქონდა ნაჭამი თუ ერთი კოვზი შაქარი, მნიშვნელობა არ აქვს. შესაძლოა ჩიმშილობის პერიოდში სამედიცინო ექსპერტიზაზე გამიყვანეს. მე რატოღაც ნარკოტიკი, რომელიც ცხოვრებაში არ მომიხმარია და ну უდიდესი წინააღმდეგი ვარ ამ ყველანაირ ნარკოტიკის. იმაზეც აბო რა ჯანზე არისო, კიდე იმაზეც შემამოწმეს, რამე ხო არ აქვს მიღებული. ყველაფერზე შემამოწმეს და არა ესო მართლა შიმშილოს უსმენდი რა თან საუბარს, ამასო შაქარში არაფერი არ უფიქსირდება რაღაც. Ну მე რა სხვაზე თქვასო, ის იმას თუნო ჩუმათ ვიღაცას რაღაცა უჭამია და ჩუმათ იღებდნენ დღედაღამე ამ საცოდა ვეტერანებს და ეს რო შიმშილო. ეხლა რა კი ბატონო, მაგრამ ეს არ მაძლევს არანაირ უფლებას. გუშინ ჩემთვის მაგალითი იყო კობა დავითაშვილის შვილი რა, რომელმაც თქვა, რომ არანაირი შურისძიება ვას არის ჩემთვის სამაგალითო, არანაირი შურისძიება რა. ესე იგი, მე რო ცუდად მომეცა, მიშა სააკაშვილს უნდა მოექცენ ცუდად. არა ბატონო, უნდა მოექცენ ისე, როგორც კანონი მოითხოვს. მე უბრალოდ კითხვა მიჩნდება, როგორც იურისტთან კი არა, როგორც ადამიანთან მიჩნდება ესეთი კითხვა რა. წიხლი რო ამოერტყათ სააკაშვილის დროს ბადრაგისთვის უცელში, რა მოუვიდოდა იმ ფეხს რა, ვინც ამას გაბედავდა? ყველა ვიცით, ხო, პასუხიც არ ნდეს რიტორიკული კითხვები და ზუსტად ის ფეხი მოაძრობდნენ და უკან გაუკეთებდნენ, ვინც ამას გაბედავდა. იმიტომ რომ ისეთი პერიოდი იყო და მე კიდე მადლობას ვუხლი მიშას, რომ მართლა დემოკრატიის ხარისხი ესე აწია და ერთი კითხვა მინდა დავსვა. თუ გახსოვთ აი საქართველოს ისტორიის მანძილზე და ყველანაირი პერიოდები გამოვლილი გვაქვს, მაგრამ სააკაშვილის თვითმმართველობის პერიოდი, რომელიმე პატიმარი გადაეყვანათ სამოქალაქო სამონტყოფოში შიმშილობის გამო, რომელსაც თვითნებურად აცხადებს, თორე ხა მე მიმიკითხია პატიმრის სამონტყოფოში რომლებიც გადაყავთ 500-600 პატიმარი გადაყავთ სამოქალაქო კლინიკაში. არაში უკაცრავად შიმშილობის გამო და ჯანმრთელობის მდგომარეობა ხვარი და ნებაყოფლობითი შიმშილობა. Ну, равице, шимшило закамотала. Машин მე წავიკითხა მულტიფუნქციურ სამედიცინო. კი ბატონო. Да ერთი წუთი მე მექიმების არ მჯერა, რომელიც ამბობს, რომ ჰიპოკრატეს ფიც მიღებული ადამიანი, მეო კოცო, თან ახლა კოცი რო არა ვარ, მე და ახლა თუ გინდა ცალკე გადაცემას მოუწყე, ამაზე სალაპარაკოთ კოცებზე. აი, იმ ბოროტებაზე რასაც ჩადიან და პირადად ჩემიმართ რა. ცალკე შემიძლია გადაცემა გავაკეთო, მაგრამ. კი ბატონო. არა, ახლა კოცის დამცველი რო არა. უბრალოდ კოცს არ მივიღებ, ამას ექიმი იმის განცხადებს, როგორ უნდა. არა, არ არის ის ექიმი, ვიზეც საუბრობ თქვენს. ანუ აი როგორ უნდა ვიცავო, ამ ბატონო, უკაცრავად. ესე არის პოლიტიზირებული საზოგადოება, რომელთა აზრი არ მაინტერესებს, იმიტომ ვიციო, თქო, რასა დავალებებ იმას იტყვი. დღეს ადამიანები დაიყო ორ ნაწილად. მე თუ ვიტყვი, რომ მიხელ სააკაშვილი
კარგად იქნება და ჯამთელი ვარ უკვე პუტინის აგენტი ვარ. მე უნდა ვთქვა რომ მიშა კვდება ხალხო, всё ხვალე საათები და წუთები. უკვე მისაღები ვარ რა. დაახლოებით და ეს ტენდენცია ჩამოყალიბდა, ეს უაზრო ტენდენცია. მე მაშინ ერთ რამეს ვამბობ, აი პირველად აი ამდენ წლის განმავლობაში. აი მოდი სანამ მე ბოლომდე ვიტყვი, ერთ რამეს ხას უსვო. მე როგორც რიგითი მოქალაქე და მე რეგეთქვით ამას რატომ ვამბობ. რიგითი მოქალაქე, მე არათუ ვთხოვ, არამედ ვითხოვ, რომ მიხეილ სააკაშვილი ჩვენი ქვეყნის მესამე პრეზიდენტი გადაყვანილი იყოს სამოქალაქო კლინიკაში. ეხლა მე გეტყვით ამას რისი ამის თქმა, რითი ვამყარებ და საერთოდ ბევრმა თქვენ ბძანეთ შიმშილობაზე. მე ვარ ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც წინა ხელისუფლების პერიოდში ზუსტად იგივე ტანჯვა გადავიტანე პირადად მე. ადამიანმა, რომელმაც შრალი შიმშილობა გამოაცხადა, ერთკვირაზე მეც ვერ უძლებს ადამიანს. და ერთადერთი პიროვნება აღმოჩნდა, რომელმაც ერთი კვირაკი არა, თვითონ შოკირებულები იყვნენ, მივაღწიე მე-11 დღეს უკვე მკვდარი ვიყავი. ხო, ნუ ეს სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში. დიახ, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ვამბობ და ვაცხადებ. იმიტომ რომ აქ თუ ჩვენი პირადი შური და პირადი ბოღმა დავაყენეთ სახელმწიფო ინტერესების. ყობა დავითაშოს შვილის მაგალითი დავიღებ. მე ბევრს კითხები ხო, მე ეს გადავიტანე, ჩემი ოჯახი შეეწირა, მაგრამ მე ეს ყველაფერი გვერდით მაქვს გადადებული და ვამბობ. აქ სახელმწიფო ინტერესები დგას. სახელმწიფო ბატონ გრიგოლ და შემდეგ ხაბატონმა. მართლა ვერ ხედავ, თორე გეთახლებით. იმ ადამიანებს, რომლებიც აი გამწავნენ, თქვა ბატონი მახაზის გავსა, თავიანთ თავზე გადაიტანეს. დაკირავებული ისენი არ მიმაჩნია სოფლიოს თორე. რა თქმა უნდა, ხალხო, სამწუხაროდ იმ რეალობაში ვართ, საზოგადოება დაყოფილია. მე მინდა ჩემი აზრით გამო თქვენ კითხეთ, რომ ესე იგი დღეს პროკურატურის ბრიფინგი ჩატარდა და ხო, პარტნიორების წამების ფაქტებზე ვიდეოებიც დატრიალდა. ხო, ეს ახლა ალბათ პირველად ამნახეთ, ხო, 2012 წელს ჟურნალისტებმა. მე ფრანგი ფამინდა და ზუსტად დანის ციხეში რა ხდება, ჩემი აზრით ეს არის გადაფარვის კი ბატონო, ეს ყველაფერი ხდება ბატონო. თემების გადაფარვა ხდება, ეს უკვე დღის წესრიგია ჩვენ მედია საშუალებების და ფაქტურად ახლა ხელისუფლების იუსტიციის სამინისტრო ჩემი აზრით აცნობიერებს იმას, რა ხელა პასუხისმგებლობა აქვს სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით და ჩემი აზრით ესენი მოტივირებულები არიან არანაირ შეცდომა არ დაუშვან მის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. თუმცა ეხლა ჩვენ ისიც გვახსოვს, რომ მედია საშუალებამ ატეხეს ამბავი, რომ გვაჩვენეთ სააკაშვილი როგორ არის, გვაჩვენეთ სააკაშვილი როგორ არის, გვაჩვენეთ სააკაშვილი როგორ არის, აჩვენეს და შემდეგ რატო აჩვენეთ? მერე ატყდა მეორე ფლანგზე, რატო აჩვენეთ ეს პირადი ინფორმაცია? ეს პირადი ინფორმაცია, ეს პირადი ინფორმაცია და ეს ადამიანის პირადი ცხოვრების ფაქტორია და აჩვენებს. ბატონი მაინდა პასუხებდა შემდეგ. მინდა დავაკვირდო, რომ ესე იგი ბატონი სააკაშვილი და მისი რეჟიმი, რომელიც ისენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს სტრასბურგის გადაწყვეტილებებს იგნორს და უარყოფით კონტექსტში მოიხსენებდნენ ჩვენ შიდა კანონმდებლობა და რაში გვანტეზე სტრასბურგის ზუსტად დრესტრასბურგმა დაკავშირებული გახდა. დრესტრასბურგმა მოუწოდა სააკაშვილის შიმშილობას შეწყვიტოს. ანუ აღიარებს შიმშილობას, ხო? ეს სტრასბურგმა ჩაწერა, მე რას ვაღიარებ, მაგრამ აი თქვენ კი არა, სტრასბურგი აღიარებს, როგორც ის გეკითხეთ. თუ ჩაწერა, ესე იგი აღიარებს, მაგრამ მე ვიფიქრე, რომ მოუწოდა შეწყვიტოს შიმშილობა. ესე იგი გამოდის, რომ ორმაგი სტანდარტია, როცა უნდა აღიარებს სტრასბურგს, როცა უნდა არ აღიარებს სტრასბურგს. თუმცა ახლა ვის აქვს ორმაგი ხელისუფლებაში ბატონო? თუმცა ახლა ეს სააკაშვილი ფაფებს რასაც ის აღსრულება ხელისუფლებაზე ვალება. არის შეიძლება ეს იმ ფაფებს რასაც მიირთმევს, იმიტომ რომ იქ იყო ისე საჩივარი პარტიის წარმოშობა და დაუყოვნებლივ სამდღეში უნდა გაეცა პასუხი. ესეც შიმშილობით ყველასათვის ალბათ ცნობილი არის, რომ ხონებული მერაბ ყოსტავა წელიწადი და ორი თვე შიმშილა ირკუტსკში. დიახ, არსებობს შიმშილობის ძალიან ბევრი ფორმა.
ამე თანხმებით სულ კი ბატონო ეს სამედიცინო ხელსაწყო რა თქმა უნდა ეს არის ფაფეშენ დიეტა არა არა ეცით როგორი მომენტი არის დიეტა ეს მე რა კოსტავს აი მართლა პირველად მესმის ახლა რა აი ამ ადამიანის ფანი ვარ ამ ადამიანის ცხოვრება არის შეგვიძლია აი ყველა საქართველოს ახათმა განზე დიდი ადამიანები ხარ სოფლიო მასშტაბით უბრალოდ ჩვენ ვერ გავიტანეთ მაგრამ წელსა და ორი თვის შიმშილობა პირველად მეც ეს ახლა თქვენ რა მოყვებით აი რაზე მყარდება ეს მაინტერესებს არა ისეთ რა ინფორმაცია ისი და ქრონომეტრაჟი რომ დავიცვათ ორჯერ თქვენი ლაპარაკი ხო კარგი თქვა ბატონო უკვე ხომ ხა ერთი ხანი ვიზია კი ბატონო ყველაფერს დავამარე ამბეც რაჯერ ლაპარაკობს და წაიწერა თქვა ეგამ რომ ისე და რომელიმეს მოგერიდოთ რა კარგი თქვენ დასრულეთ და მივცემო გასაშუალება ხო შესაბამისად შედარება მოხდა ეს როდესაც ინფორმაცია გასაჯაროვდა და იქ ითქვა რომ იქიდან გამომდინარე რომ შიმშილობა მეწეღან ხაზი რატომ გაუსვირო არსებობს მსრალი შიმშილობა რომელიც გარკვეული დღეების იქით ვეღარ ეს შეუძლებელია შეუძლებელია მაგრამ მე ფაქტი გითხარით ხო 7 დღე და მე თვით და ორი თქვენ ამ გაგაღიზიანებთ არა და არ გამიგეთ რომ ჰაიდერბაზ 5 წელი შიმშილა მგონი ვრემაში რომ გამოყავდათ ის თაღალითი რო იყო ამერიკელი არა ეხა იმან მართლა 3 წელი შიმშილა მგონი და ინფორმაცია გასებობს არა რა კონკრეტულად ხაბატო მაიას მივცემ საშუალებას მანამდე ხაზე გველოდება ჩვენ ლაშა ამირეჯიბი დღეს ჭაბო ამირეჯიბი 100 წლის თავია ბატონო ლაშა მოგესალმებით თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გილოცავთ საქართველოს ულოცავ 100 წლის თავია ჩვენი დიდი მწერლის უბრალოდ მინდა ვთქვა თქვენი შეფასება აი ბატონი მახაზე ამბობდა რომ შიმშილობაო ეს ფორმაო ჩემთვის ცოტა უცნაურიაო თან ფაფებს ჭამდესო თუმცა ბატონმა მიხელ რამიშულმა თქვა რომ გაიხსენა კოსტავას ფაქტი რომ წელიწადი და ორი თვე შიმშილობდაო კი ეს ცნობილი ფაქტია სხვა შორის მოგესალმებით ყველა გამარჯობათ მიშა ბატონო მიშამ გაიხსენა თავის 9 დღე ხო თუ არ ვცდები 11 დღე რა 11 დღე ვიშიმშილო კინაღა მოვკვდიო ხო ეგრე შრალი შიმშილობითო შრალი შიმშილობა რა შეიძლება შიმშილობას მე ეგეთი შიმშილობა არ გამეგია ძალიან დიდ ბოდის მოიხდი თუ შიმშილობ უნდა ეშიმშილო რა შეიძლება ყველაზე დღეს თუ შეიძლება ვინმეზე თქვა რომ შიმშილობს შიმშილობს ხალბატონი ხოშტარია იმიტომ რომ აიღეთ ხოშტარიას ფოტო და მე შეადარეთ მიშა სააკაშვილის ფოტოს რომელი ეკიდან მოშიმშილე პირდაპირ გამოჩნდება ძალიან მეწოდება ეს გოგონა იმიტომ რომ შეიძლება ხვალდაზე შეიძლება ძალიან ცუდმომარიობა შევარდეს ხალბატონი ელენე ხო თქვა შეიძლება ელენე ბატონო მუშტარიას ალო დიახ დიახ ბატონაშა ხო რა ეხლა ანუ მე იმის თქმა მინდა რომ რასაც მიშა აკეთებს ეს შიმშილობა არ არის თუ კი მიიღე ფაფები რასაც მალხაზმა ბძანა ბატონო მალხაზმა თუ კი მიიღე რასაც დამატები ეს არ არის შიმშილობა მოდი ვკითხოთ ეხლა მიშა რა მიშულს ბატონო მიშა თქვენ რამდენი დღე შიმშილით შრალი შიმშილობა როგორც გამოითვალეს და დაითვალეს მე 11 დღე თენდებოდა უკვე შეგიძლია თქვენი მდგომარეობა ორი სიტყვით მოგვახსენოთ რა მდგომარეობაა შავარდით 11 დღის შემდეგ? აა უკვე გავითვალისწინებთ ყდას რომელსაც უკვე ყველანაირი გონიერება აქვს და გონება აქვს დაკარგული და შემიძლია კიდე ერთხელ გითხრა რომ ბოლოს და ბოლოს როდესაც მე წინააღმდეგობას უწევი და არ ვაძლევდი ექიმებს იმის საშვალებას რომ შესაბამისი მედიკამენტები თქვა უზრუნველყოფილიყავი ახლა ყოველას თავისებური შეხედულობა აქვს და ნუ ბოლოს და ბოლოს მე ნუ როდესაც ითიშები მე უკვე კი ბატონო მაგრამ ბატონაშა მიუხედავად ამისაო მე მაქსო ბატონი მიხელი ამბობდა რომ მიმაჩნია რომ სამოქალაქო კლინიკაში არ უნდა დავაყენოთო სასწორზეო საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ბედიო ეთანხმებით საქმე რაშია იცით როგორც პრეზიდენტის ბედი და როგორც ყოფილი პრეზიდენტი დღეს სააკაშვილი არის უკრაინის მოქალაქე ჩვეულებრივი პატიმარია საქართველოს უკრაინის მოქალაქე მაგრამ როგორც პრეზიდენტი მე ვთვლი რომ ცოტა უფრო თბილად უნდა მოვეპყრო როგორც ეპრომიან მინდა ვთქვა ანუ უარი არაფერზე არ უნდა უთრა უნდა მიხედონ უნდა მოუვარონ და რაღაცნაირად ისე უნდა მივიდეთ რაღაც ბოლო წერტილამდე რომ ბატონი მიშა იყოს კარგად და კარგად ზნობდეს თავს. მე ესე მგონი. კარგი, თქვა ბატონო მაია, თქვენი პოზიცია აი მქილიკთან დაკავშირებით რაც შეეხება სა დაუმთავრებეთ დიდი ბოდიშ მაპატიეთ კიდევ ერთი ამის თქმა მინდა და 11 დღის შემდეგ როცა ბატონმა მიშამ ესეთი ამ ბზანა რომ 11 დღე თქვენ წარმოვიდგინეთ ადამიანი 59 დღე შიმშილობს.
ფიზიკურად როგორ უნდა გამოიყურებოდეს, როგორ წარმოგიდგენთ? ანუ ეჭქვე შეაყენებთ, ვერ მიხვდათ. რა თქმა უნდა, ეჭქვე ვაყენებ 59 დღე. აგერი ბატონი მიშა რამიშვილი ამბობს, რომ 11 დღე ვიშიფშილე, კენა გამოვყდიო და როგორ შეიძლება კაცი? ბატონი მაია ორჯონი წაგიმას. რომ რჩება. კი ბატონო, დაასრულა. კი. არა, თუ რომ გავა ეთერიდან მე. არა, ისა მე ბატონო მაია, მე მაშინ რაც ვაშინგტონს და კი ბატონო, შიმშილო ბაფებს არიღებენ, არიღებენ დამატებებს. უბრალოდ ცხენი ამაზე. შიმშილო და არის წყლიანი, ანუ წყლის შიმშილო. მე ესე. კარგი, ბატონი მიხელ და შემდეგ მე ხა ვაშას მინდა, ხა ვაშა არ არის, ჩემთვის უცხო და ძალიან კარგად ვიცნობთ ერთმანეთს. მე შემიძლია გითხრათ ერთი რამ. ძალიან დიდი განსხვავებაა. არ მესმის თქვენი ხმა და რაღაცნაირად გამაგებინეთ მე. ძალიან დიდი განსხვავება არის მშრალ შიმშილსა და ჩვეულებრივ შიმშილს შორის. ძალიან დიდი განსხვავებაა. მშრალი შიმშილი ეს არის ის პერიოდი, რომელიც ადამიანი სითხეს არღებულობს და სითხის მიუღებლობის შედეგად ადამიანმა თქვა ძალიან მცირე დღეები შეიძლება იცოცხლოს. ძალიან მცირე დღე. ინდივიდუალურია ადამიანის ფიზიკურ მდგომარეობაზეა გამოყენებული. მაგრამ ბატონ მაიას მიცეთ ეხლა სიტყვა და შემდეგ უკვე გადავინაცვლოთ სხვა სტუმრებთან. ბატონ მაია, როგორია თქვენი შეფასება? გაქვთ დრო, გაძლევთ ქრონომეტრაჟს, რომ თქვათ თქვენი პოზიციები. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. პირველიაც მიაგითხრათ, რომ ძალიან დათრგუნული ვარ ბოლო ინფორმაციით. მე არ მესმის თქვენი ხმა. გავიგე. კერძოდ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობის გაუარესების გამო, იმის გამო, რომ გონება დაკარგა მიხეილ სააკაშვილმა და პირველ ყოვლისა ჩემით თუ რასაც ახა ვიტყვი, ის პირველ ყოვლისა მე შემეხება, საკუთარ თავსაც გულისხმობ ამ შემთხვევაში და მე ყველას დანარჩენს. აბსოლუტურად იმის დამოუკიდებლად, ასე ვთქვათ, ჩვენი რეალიების, ნაცქოსური რეალიებისგან დამოუკიდებლად. საერთოდ პირველი და რეგისტრაც მინდა ცოტა არ იყოს უხერხულობა, ზნეობრივ უხერხულობას გძნობ, როცა მესმის აი ესეთი ტიპის საუბრები და ამიტომ სწორედ არც მინდოდა აი ამ კამათის რეჟიმში ასეთ თემებზე ნებისმიერთან ეს იქნება ლაშა ამილეჯები თუ ვინც არ უნდა ყოფილიყო კამათის რეჟიმში უხერხული ამ ჩემი აზრით მეტიც ამორალურია. შიმშილობის სხვადასხვა პროტოკოლებზე ვისაუბროთ და ვინ უფრო მეტი შიმშილა და ვინ წყალი დალია და ვინ უწყლოდ და მე შემიძლია არ მინდა ხა ნეგატივზე ლაპარაკი, მაგრამ ნეგატიურია ჩვენი რეალობა და კარგი დავიწყებ, მაინც კარგი ის არის, რომ აი ესეთი ადამიანები არსებობენ, როგორც მიში კორამიშვილია. ესეთი შვილები არსებობენ, როგორც კობა დავითაშვილის ვაჟია. ისეთი დიდი ქალბატონები არსებობდნენ, როგორც ოლღა გურამიშვილი იყო, რომელიც თხოვდა მკვლელები შეეწყალათ. იმიტომ რომ რეალურად და ბატონ მალხას თოფურიასაც ნაწილობრივ შემიძლია, ნაწილობრივ ესე ხომ თავარი არის რატო ნაწილობრივ, მაგრამ თავარი ბატონ მალხასმაც სწორედ თქვა, იმიტომ რომ ფაქტიურად გაუსვა ხაზი იმას, კი აი მე მომაყენეს, დიდი უსამართლობა იყო ჩვენს მიმართ, არადამიანური მოპყრობა იყო თუ რაც იყო, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ მე თუ იმას გმო, ეს არნიშნავს იმას, რომ თუმცა აი ბატონი ზაზა პაპუაშვილი ყოფილი, აზრი ზაფი გამიწვია. კი და განავრცეთ, უფრო უნდა ჩაგეკითხოთ. მან თქვა რომ იმ ხახს ორ ასეულებით მეორე მხარესოს უპატიებასო გაიძახითო, თვითონო არისო ეს მხარეო, სააკაშვილი მისი მხარდამჭერები მზად შერიგებისკენო, იმ საზოგადოების იმ წარმომადგენლებს მოუწოდა, ვინც ხელი მოაწერეს პეტიციას სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში. უკვე რა, მე ხა მხარდამჭერები ზე არ არის აქ ლაპარაკი, აქ როგორი ხარმეზია. არიან არსებობენ პოლიტიკური ძალები, არსებობენ პოლიტიკური ძალების ხარდამჭერები. სულ ერთია, რომელი ხრიდანაც არ უნდა იყოს, ხო, ეხა ნაც ხარდამჭერი რო არის ბატონი მალხაზი, ფაქტია, ხო? მაგრამ რეალურად ამ წყალგამყოფი ამაზე კი არ გადის. რეალური ყველაზე ნამდვილი წყალგამყოფი. წყალგამყოფი გადის იმაზე, ხარ თუ არა ადამიანი. ეხა შეხედეთ. საქართველოს მესამე პრეზიდენტი არის პატიმრობაში. რისთვის შიმშილობსო, სვავ და ბატონი ზაზა პაპუაშვილი, თუ გამაწყვეტინებს აი ეს ხშირად აზრი ზაფი მიწყება, ვერ ბოდიზ გიხდით რა, მე არ შემიძლია ჩემს ასევე მისაუბრებ, ხო? ანუ დააკავეს პატიმარი და დღეს არის საქართველოს ფაქტიურად თვითონ ჩაბარდა.
ჩემი დეფინიციით ეს არის ცოტნედადიანი საქციელი, რაც მან გააკეთა, უფრო კიდე უფრო დიდი, იმიტომ რომ ცოტნედადიანს გაუმართლა. ის რუსის წვე არ აღმოჩნდა, მაგრამ გავაგრძელოთ. კაცი არის პატიმრობაში. გამოაცხადა შიმშილობა, ხო? რა არის ამ ეგრეთ წოდებული სისხლმოწურებული ხალხის სურვილი, რომ მოკვდეს? ადან ჩვენ ხო ამ წუთას იმაზე არ ვლაპარაკობთ, რომ ამ წუთას ყველაზე დიდი მხარდამჭერებიც კი მიხეილ სააკაშვილის, რომლებიც დარწმუნებულები არიან და მათ შორის მეც ვარ, რომ სინამდვილეში მიხეილ სააკაშვილი საციხო არაფერი არ გაუკეთებია და თუ მაინც და მაინც მართსაჯულებაზე ვლაპარაკობთ, ხო? მილიარდების ქურდი ქურდები არ უნდა ყავდეს პარლამენტში, არ უნდა ყავდეს პრემიერ-მინისტრად, არ უნდა ყავდეს ყოფილი გენპროკურორი, ყოფილი პრემიერი ბახტაძე, ასე შემდეგ. მაგრამ დაიჭირეს კაცი, დააკავეს, თვითონ ჩაბარდა და რა უნდათ ვერ გავიდა. ეხლა ლაპარაკი იმაზე ხო არ არის, რომ გამოუჩვითო. ეხლა ლაპარაკი არის მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის უფლებაზე. პირველი, მეორე, მიხეილ სააკაშვილის სამართლიანი სასამართლოს კი არა, უბრალოდ სასამართლოს უფლებაზეც კი. იმიტომ რომ პირველი არ ვარ, ვინც იტყვის იმას, რომ პუტინმაც კი, პუტინის რუსეთშიც კი სენცოვი, რომელიც შიმშილობდა. ნავალნი, ყველაზე კარგი მაგალითი. ნავალნი პროცესზე გაიყვანა. იბატონო, რო დაიწყო შიმშილობა და ცუდად გახდა და მოითხოვა გადაყვანა, ვლადიმერ პუტინმა გადაიყვანა ალექსეი ნავალნი იმ სტანდარტის კლინიკაში, რომელიც უზრუნველყოფდა ნავალნის სიცოცხლის უფლებას. ანუ ჩვენ ახლა რაზე ვლაპარაკობთ, ეკა? ჩვენ იმაზე ვლაპარაკობთ, ციხეში რამდენად სამართლიანად ზის, ამ წუთას ამაზეც არ არის ლაპარაკი, თუმცა ყველა ჩვენ აზრი ვართ. ამ წუთას ლაპარაკი იმაზე არის, რომ სააკაშვილს ის უფლებებიც კი აღარ დაუტოვა. კარგით. აი ამ ეგრეთ წოდებულმა, ესე იგი პირსისხლიანმა მართლა ხელისუფლებამ, რომელიც აქვს ბოდიში, ეკა? რომელიც აქვს უბრალო რიგით პატიმრას. რომელი პატიმარი გადაიყვანეთ? ერთი გამახსენეთ ჩიმშილობის გამო სამოქალაქო საქმე. ამბობთ რომ აი თქვენი პოზიციიდან, თქვენ ხო ამბობთ იქ რო ცუდად იქცეოდა, თუ საჭიროება იქნება უნდა გადაიყვანონ და გეთახმეთ. კი ბატონო, მარა ეს საჭიროება ხო, მარა ეს ამ საჭიროების დამდგენი ბატონო მალხაზ არის არა კობახიძე, არა უჭავა, არამედ კონსილიუმი. პირველი კონსილიუმი შეიქმნა, ნოლი შედეგი. მეორე ქალბატონი უდიდესი პატივისცემა მას მარიამ ჯიშკარიანის მიერ შეიქმნა, ნოლი შედეგი. ბოლოს და ბოლოს უდიდესი პატივისცემა და მადლობა ასევე ქალბატონ ნინო ლომჯარიას, ერთ-ერთი ბოლო მოქიგანია, ერთ-ერთი ბოლო თავისუფალი ინსტიტუცია დღეს საქართველოში, რომელიც ხელისუფლებას ასრულებს. სახალხო დამცველიაო და მხოლოდ ერთ პატარზე არის ორიენტირებული. ეკა, ხელისუფლება არის უზურპატორი, ხელისუფლებამ გააქავდა ხმები, ხელისუფლება მოკპარა ხმები. ბატონო, და შეგვი ბატონოშასთან ხდება. კიდე დავიწყებ, ესე იგი პოლიტიზირებული სახალხო დამცველიაო ამ თემაზე, რომ მოკლედ რომ ყველას მიეცეს საშუალება. სამწუხაროდ ვინაიდან სხვა პატიმრებს არ აქცევს ისე ყურადღებას, როგორც სააკაშვთან მიმართებაში გამოხატა მან სურვილი და ყურადღება. ეს საციხე არაფერი გაუკეთებია ქალბატონი ამბობს და უნდა სამართლის სამართლოს პირობებში უნდა მოხდეს ამბობს. მე არ მithkobs. ეკა, ესე წამი თუ შეიძლება. სტრაზბურგში არაფერი. თუ შეიძლება, ყველაზე მე შავერთე 25 წელიწადზე. არა, მაგრამ მე იმდენად ქრონომეტრაში დავიჩაგრე, რომ უბრალოდ არ შეიძლება ვუარყვა. ეკ აი ამ წუთას გენაცვალე ვზივა დიდი პატივისცემით გეგმართავ. საციხი არაფერი ჩაუდენია. თქვენ ეს ამოგიღებთ. თქვენი ინტერპრეტაცია თქვით, რომ მეორე თემა არის. მერთული არა, ბოდიში. არა, მაშინ დავაზუსტებ. მერთული ნამდვილად რომ საციხი არაფერი არ ჩაუდენია. მეტიც თუ ვინმემ გააკეთა 80 აი ამას შემდეგ გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა ქვეყანა ამოყანა საციხი არ არის, მაგრამ არა, მთავარი ამ შემთხვევაში კონტექსტი იყო სხვა რამე. არა, კონტექსტი ეს უკვე აქსიხა. როგორც პატიმრის ხომ მე თვითონ ნუ დაასეზნე. ბოდიში რა, ერთი წამით მიშიკო. დიახ.
აქ მთავარი სხვა რამეა რომ მათი მართსაჯულების, ეგრეთ წოდებით მართსაჯულების კანონმდებლობის, უბრალოდ კონსტიტუციითაც ირღვევა მიხეილ სააკაშვილი. როგორც პატიმრის უფლებები ირღვევა, სიცოცხლის უფლება ირღვევა, სასამართლოზე არ გამოცხადება, რატო არ უძახიათ? რატო არ მიყავთ სასამართლოზე? მიცხარებთ რატო? ესე ეშინიათ? აი ქაბატონო, არასწორი დეფინიცია მაქვს. რატო არ მიყავთ სასამართლოზე მიხეილ სააკაშვილი? ამის თემამ იყვი, როგორც მეც მაქმევინდეთ მასში რა? რატო არ მიყავს სააკაშვილი? როგორც ხალბატონო და არ ჩაგეჭერი. აქ სამართლიან სასამართლოზე კი არ არის. უბრალოდ სასამართლოს უფლება ჩამოართვეს. ესე იგი, რამდენადაც გასაჯაროვდა განცხადებები იუსტიციის სამინისტროს პატიმრის და საზოგადოებრივი უსაფრთხოებიდან გამომდინარე მისი ესე იგი იმაში სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანა, სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანა გამოიწვევს ნებათა ღელვას და გარკვეული შეჯახებაზე შეიძლება ამას ბატონო ამას დაკავშირებს ჯანმრთელობას თან ამბობს ხელისუფლება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სასამართლოს რაც შეეხება თან ამას ერთ-ერთ არგუმენტად ასახელებს ამას რომ ვერ გადავიყვანო რისკი ჯანმრთელობის სასამართლოს რაც შეეხება კიდე სასამართლო აი ჩება ლოგიკურად ბატონო კოლეგა აგერაც და დამეთახება ხა სასამართლო პროცესები ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეებისაც ვითარდება დისტანციურად დისტანციურად კომპიუტერით და მოკლედ დიახ ესეა ახლა COVID პანდემიიდან გამომდინარე და ახლა იოზეფ გებელსი ჰქონდა თავისი გამამართლებელი არგუმენტები ის იყო წინასწარ უმეტეს და მენდელესაც ჰქონდა და მენდელემ აი ზუსტად ჰეგელს და ჰიტლერს ადარებს ნიურნბერგის პროცესი მივესალმები რომ ადარებს და რუსი ოლიგარქი ივანიშვილი აუცილებლად ამთავრებს ჰაგის ტრიბუნალზე ღარიბაშვილიც კარტოფილის პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილიც კობახიძეც მდინარაძეც და მთელი ეს დამნაშავე საბჭოთა ბანდა ასაკისგან განუსხვავებლად დაამთავრებს ჰაგის ტრიბუნალზე. ესე იგი ფაქტურად უსაფრთხოების ინფორმაციით მისი სასამართლოში მიყვანა გამოიწვევს, ანუ ესე იგი კონფრონტაციას და ამიტომ გასაგებია ბატონი რაშა ხაზე არის შემოვიყვანო და შემდეგ ერთმანეთში პირდაპირ მოხსნა კომპლექსი და თეთრს ვთქვა თეთრია შავზე შავია. სახელმწიფო ინსტიტუციები იმდენად სუსტია, ვერ უზრუნველ ყოფს სააკაშვილს, როდესაც დაესწრება ნაც. კარგი, ჩევარდნაძემ გადაიყვანა სააკაშვილი. ეხლა ნაციონალის დაჯერება ეგ იგივეა, ეხლა იმასე. ქოცების დაჯერება შეიძლება. არა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. იმდო ტყუია. რაკნად მოკრატეს კაცი ამ დაბოკლებას. სასამართლოს საუბრობ აწუთ შეხა. თქვენ რა ეხლა წეხა ცოტათადია, მაგრამ იმდროს გიაბარავენ ეს ცისხესველი ნაციონალა გამოდის და მეო გმისრო მეცახითო, ვინ ეცახის მე იმის დედას? მე რო გმისრო გვირი მე კი არა, ნიშა არო. ვინოცახის ბარარიჭას გვისტავს ყველა დაავადებას ოჯახებს და უცენტურო სიტყვები ადამიანის მიმართ. არა არა, უბრალოდ ეს არ შეიძლება რაღაცას თქვენთან იყვით. მე რო თქვენ ვერ აქვს რაღაცას სახელს პირიქით მე ვამბობ ეხა გაბროსდით რომ რატო ვამბობ ცუცო ოცნებაზე. ვამბობ რომ იმდენად ცუსტი ინსტიტუციები აქვს ვერ შეძლებს. ვერ შეძლებს და ის უკრაინაში ას დანახი გვაქვს მიშას მოტაცება, თავის რწმევინება, თმებით კაცვა, რასაც რატომღაც იქ სახალხო დაცვა ის არ ვარ. ძალიან დიდი მოდიში, მაშინ კითხავთ. 2019 წელს გავრილოვის დასაცავად ჩვენი საუკეთესო ახალგაზრდობა რო დახრიტეს დათვის წვიები შეძლებს და ბიბათ ახლა თემიდან ამოვარდეთ და გაქცევთ პასუხს კარგი პარლამენტის დედავატირე და იმ სიმბოლოსი რა ღორის თხავს რომ დაარქვეს საქართველოს სიმბოლოსეო ხო სადაც ყველა რამდენ გარეწასე და უკანალი და რა სასწრებოდა ზერ ღმერთმა იცის ხო ის ჩემი სიმბოლო არა ვერ მივხვდი ვერ მოსული თურმე რა გახსოთ და საწო შესახალგაზრდობა გავრილოვის სულ არ იყო ჩამოსული ერთკვირით ადრე საშუალებიკეთდა და ერთკვირით ადრე იყო აღშფოთებული ეს ხელოვნური აღშფოთებების არ გჯობს. სილომ სიმბოლებს დაბრუნდეს. აი სკამზე რომ თურმე საქართველოს სიმბოლოზე დაჯდაო. ჩათვის ის ღონი დაყვა ოკუპაციამ. უნდა დაწერილიყო საერთოდ ჩატარებულიყო საქართველოს პარლამენტი სამე კაჭრაჩია საბჭო. უნდა შემოეშვათ. კი რატო დავიწყო? ეს სხვა ფორმატი იყო. ეს იყო მართლმადიდებლური ქვეყნა რომელიც თქვენ იყო მართლმადიდებლური ეკლესია. გასაგებია ნაციონალური. მე მართლმადიდებლური ეკლესია მიყვარს როგორც ამბროსი ხელაიას და კირიონის ეკლესია. ხო არა რომ გასაგებია. და არა კაგებეს ეკლესია. გასაგებია კაგებეს ბატონო მიშას მიწევს. არის ის გიორგი მამალაძე აგერ არის რატო? რომელი გიორგი ციანი დინო? ციანი სხვა გუგლავთ 24 საათი რომ კლავს თუ არა კაც და რა შაქართან მიწევს თუ ცალთან ერთად მიწევს? გიორგი ბატონო არის როგორც იურისტმა და შემდეგ არ გინდა რა ეგეთი სისტემები რა გავრილოვის ხაბე რა გავრილოვის ხაბე შეტევა იყო ჩეულებრივი ინსტიტუციაზე. კარგი ბატონო გრიგოლ თქვენ კი უკვე შეტევა. დიახ ჩეულებრივი 7 ნოემბერი კიდე სისხ
სოფლის სმელიზი. შეიძლება ძდომი არის შეტევა იყოს 7 ნოემბერს. თქვენ სხვადასხვა ისე იგი. მე არ ვამბობ. ტბის სხვადასხვანაირი აპარატი გვიდგას. 7 ნოემბერს ძდომი არის ადამიანებს. დასდებდნენ მთელ ქალაქში და მანქანების ატრიალება იყო, ყველაფერი იყო და საცოდავი ბავშვის თქო. ბაგრი ბატარკაციშვილის ჩანაწერები მოსმენილი გაქვთ? მე ვანო მერამიშვილი როგორ უნდა მოეკლათ, ა? ამ ბადრი ბატარკაციშვილი დაფინანსებული იყო 7 ნოემბერს. მე შეიძლება ვერ ბადრი ბატარკაციშვილს. იხ მისი და ეს თუ თბილისში გწებს მაშინ. არა, ბადრი ბატარკაციშვილი დაფინანსებს თუ ბატარკაციშვილს. ანუ მაშინ როცა სახელმწიფო გადატრიალების მსვლელობა იყო. ხო, რაში გამოიხატებოდა? რაში გამოიხატებოდა და გეგმა იყო რა გამოუვიდა. კარგი, ეს კაცი რო ვიხარ პარლამენტში. საქართველოს დასასამართლო გამოვიდა 20. კარგი, ბატონ მიხეილ ახალგაზრდა. მე შეგა, ის საუკეთესო ახალგაზრდა. მე რო არ გამოვიდი უარგის ახალგაზრდა. დაბი რაღიარეთ რომ გინდათ რუსეთი საქართველოს. რატომ მინდა რუსეთი საქართველოს ახლა? ბატონ მიხეილთა სიტყვა. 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 საქართველოს დაინახა ლამაზი თვალები პუტინის და ცისფერი თვალები. საქართველოს იყო წინადღეს 7 აგვისტო ამოწიათ 2020 წელს 7 აგვისტო რუსეთი ჩემი ძმა და მეგობარიო იაკობაშვილი ყავდა და რუსეთი ელოდება როდის შევავსო ეს გადაბარების ოპერაცია რა არის? ძალიან ღრმა წიაღები გაიგზნება თუ ბატონო. ყველაფერს სიტყვაში კუჭერა, სიტყვაში კუჭერა. ყველაფერს ვერ ვაპარავ ისტორიას. ქვეყანას დააზიანებს. მე საქართველოს და თოთოთი ყველაფერს ქვეყანა დააზიანებდა. ის სასარგებლოა. ამიტომ არ ვაპარავ. საბადომაია. რა არის რუსეთს სასარგებლო? რა არის რუსეთს სასარგებლო? კომიკოსები ვართ უკვე რომ პუტინმა პუტინის პირად პატრიოტს ასაცის ხარ ხარ სასარგებლო. პირად პატრიოტს ასაცის ხარ. რუსეთის ხრაწელი. რა რუსეთის ხრაწელია? რეგის რუსეთის ხრაწელია. კომახიძეს კაბადომაიას და კაბადომ ბატონ ახხას. ბრისტანცი თემარაშვილი ჩემი მიჩემულია მიცემული სახელი. ყველაც საუბრობთ მიკროფონები გაგი უკულა ბატონო მახას ყოველ საუბრობ ბატონო მახას ბატონო მახას ბატონო მახას გათიშულია ხმა ყოველ საუბრობთ ბატონო მიხეილ მოკლე თუ შეიძლება რა რომ ბატონო მიხეილი რას თქვენ ბრძანეთ ახლა აუცილებლად პასუხი უნდა გავს დროულად რა ხარ ბატონო რა შეეხება დეკანოზის საქმეს აი პირდაპირ გეუბნებით. აი ამაზე მე არაერთხელ მithkvams და ეს იყოს ყოველასთვის როგორც უნდა ადამიანი ადამიანი გაიგებს დეკანოზე რომ უდანაშაულოა მაგას სტრასბურგიდან ძალიან მალე გაიგებს უყოლას და არის ისეთი ნიუანსები ესეთი და მეორე რაც შეეხება მთავარის და ძირითაც ხალხო აი ხა ჩვენ მე გისმენთ და აი ესეთი ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულება არსებობს ჩვენ თუ რამე შევცვალეთ წინა ხელისუფლებისაგან სიტყვაზე ვამბობ ანალოგიურის გაგრძელება დაუშვებელია ყველანაირად ჩვენ თუ ესე დავაყენეთ ყველა ადამიანის სიცოცხლის საშიშროების წინაშე პატიება და შენდობა სულიერად მტკიცე და ძლიერს და ვაშკაც უფრო უნდა შეეძლოს ვიდრე შიშარას არაზოს არ ძალუს და ძალიან მიყვარს აქ ჩვენ სასამართლო შევეშვათ ადამიანს ვაპარავ შულებიანად დაგიჭართო იბუქრები რა შენ საუბრო კარგი ბატონ ლაშას უნდა მიწე სიტყვა ბატონ ახას და შემდეგ უკვე სტუდიაში და დავასრულოთ ბატონ ლაშა უსმენდი თქვენ ბოდიშს გიხდით მაგრამ დისპუტი წარმოიშვა ვერ გავაკონტროლებ ვაღიარებ და შესაბამისად აძლევთ ერთ წუთს აზრი როგორია თქვენი ეხლა ვი მოგასენით ადამიანურად მე ძალიან მესურდება სააკაშვილი ის უნდა წვალოს მთელ ქვეყანას აცვალებს აწამებს და მთელი ერევანი გადარჩული იმაზე როდის სიცხე როდის ქონდა როდის გავიდე ქუჩი და ასე შემდეგ დათო მაგალითად სიტყვები და მოვიშველიო დღე ამდენიმე დღის წინ თქვა რომ დღეში 20-30 40 კაცი ამ კოვიდიდან გამოტოვებინა გავიშველე მეტი და კოდება და არ შეგახსენებია არც მილიას არც იმას არც იმას აა საერთოდ არავის არ ახსენდება მო და ვის გამოდება ეს პოზიკაცი ლაშა ისიც თქვი როგორ მართეს კოვიდი 10 მილიარდი რომელიც კოვიდისთვის ისესეს 10 მილიარდი და მათო 13% რო დაგაზიეს კოვიდზე და დანარჩენი საკუთარ საკუთრებებზე რა იხოცება სახლი და ვის ხელისუფლება არის თუ არა პასუხისმგებელი ამაზე თუ შეიძლება მაგრამ უბრალოდ სულ სააკაშვილი გააკერია მთელ ერთ პირზე და რისით მომინდა ორამეს დავიხსენებ თუ ეს კაცი რატომ ზის ციხეში ერთი ამინდა თქვა
გახსოვთ ესეთი განცხადება გააკეთა, როცა გია ბარამიძე მაფრასიძეების ოჯახი ამოწყვიტა. თუ გახსოვთ რუსთავ ერზე იყო, მე მივეცი ბრძანება, მე გავეცი ბრძანება აფრასიძეების ოჯახის ამოწყვიტის. ხოლო ეს არის საკმარისი, მაგრამ მერზე გიზით იურისტი, ბატონი მიშა, რომელიც არის ამავე დროს ადვოკატი, და მოდით ვკითხოთ ბატონ მიშას, ჰქონდა თუ არა უფლება იმ მომენტში პრეზიდენტობის პერიოდში მას გაეკეთებინა ეგეთი განცხადება და შესაძლებელია თუ არა აი ამ განცხადების გულისთვის ბატონ სააკაშვილს დაუყენოთ ბრალი. ეს ერთი და მეორე. ერთი ამბავი გაიხსენეთ კიდე, თუ გასწრებთ. ძნელაძის ქუჩაზე თვითონ ისიც შუა დღისას ადამიანები როგორ გამოყარეს სახლიდან, მოხუცი ადამიანები, კაცები და ქალები რო გამოყავდათ სახლიო დაუნგრიეს. ეგეთი ამბავი ალბათ მე პარალელები მაკვირვებს ისიც თქვენი ხალხატონო მაია თებერვალში რო დაუნგრიეს 2 წლის წინ სახლი გაჭიროებულებს აფრიკაში ისიც გაიხსენეთ როგორ და ძალიან მიუხერხულება და ძალიან წუხვა რომ მოხდა ეს ამბავი. და მილიონერები აგარხდარან სააკაშვილის დროს და კაზარაშვილის გისული მერი თანამშრომლები. როგორც კალაძის ეს მაჩალიკაშვილის მოკრეს და ბაჩალიაშვილის ბაჩალიკაშვილი გაიხსენებს. ბაჩალიკაშვილი გაიხსენებს ბაჩალიაშვილი. ბაჩალიაშვილი გაიხსენებს. ბავშვა კადრე ყველაფერი აგავხსენოთ რა ქალები ეკადა გარდაცვლილ და ხარ რედი კადრე იმ ბავშვზე სიცხვია მოახსენებთ რა უბრალოდ ამ ბავშვს რა გარდაცვლილ ხაიოს ამერიკის ან ეთერში ჯერ ბაჩალიაშვილი მოკლას უსმა ალგეთის საკალმახეში რომ დაეფარა ის რომ დაშაულებრივი კონცენტრები შეიქმნა ივანიშვილი როდიში რომელიც აწყავებს ბაჩალიაშვილი ასაჭირო იყო ამხსენა ნავში იყო ამ საკალმახეში პროგრამისტი უნდა დაასრულოს და მოკლეს ეს ძალიან ძიმის საკითხია, სხვა შორის სისტემის დანაშაულებებს რა შეეხება. ორივე მხარის უკაცრავად ვასრულებ გადაცემას, ორივე მხარის არგუმენტებს რომ მოусმინო, აი ძალიან სამწუხარო საქმეები ბუტა რობაქიძის, გირგულიანის და ასე შემდეგ, რაზეც ჩამოვიდა სტრასბურგიდან გამამტყუნებელი დანაშაულებები, ძალიან ბევრი ამ ხელისუფლების პირობებში ბატონი მიხეილი ადვოკატი მათ შორის ერთ-ერთი საქმის დამეთანხმება, ხომ? ეს საქმეებით რომ მოусმინო ამ ოჯახებს უშუალოდ არც სააკაშოს მიუღია იმ საქმეებში უშუალოდ მონაწილეობა და არც ამ კმეში ივანიშოს მაგრამ ეს შავი ლაქები რომელიც არსებობს საზოგადოებაში სამართლიანობის განცდის აღდგენა და ასე თქვა სამართლიანი სასამართლოს პირობები არის აუცილებელი ამაზე ყველა ვინაღები ეს მაჩალიკაშვილი შვილს ძინარეს ხურიტავს და აბატონო მაია აწუთებში მაცნობებს პროდიუსერი ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრაზე იმყოფებოდა სახალხო დამცველთან შექმნილი კონსილიუმი ჯგუფი როგორც ამბობენ შეხვედრას ესწრებოდა მიხელ სააკაშვილის დედაც აი ერთ-ერთი ანიმატოლოგი ბატონ გიორგი გრიგოლია ჯგუფის ხელმძღვანელი აცხადებს ეკატერინე ტიკარაძე ჯანდაცვის მინისტრი დაეთანხმა ყველა არგუმენტს რომ დაწესებულებაში ასეთი მძიმე პაციენტის კურნალობა არ არის მიზანშეწონილი და უკეთესია გადაყვანა ეს განაცხადა ექიმმა ბატონმა გიორგი გრიგოლიამ იმუშავებს იმაზე რომ ექიმის თქმით ჯანდაცვის სამინისტრო იმუშავებს იმაზე რომ მოხდეს ალბათ სააკაშვილის გადაყვანა ვნახოთ როგორ განვითარდება პოლიტიკური სიტუაცია ნუბუნებრივია გადაჭრით ექიმზე ამას ამის თქმა არ შეუძლია ძალიან დიდი მადლობა ჩემ სტუმრებს ქრონომეტრაჟის საშუალება სამწუხაროდ არ გვაძლევს ქრონომეტრაჟი არ გვაძლევს იმდენი საშუალებას მიუხედავად იმისა რომ 1 საათზე მეტია უკვე ეთერში ვართ ძალიან დიდი მადლობა მადლობა საინტერესო დისკუსიისათვის მადლობა თქვენი პოზიციების დაფიქსირებისთვის მომიტევეთ თუ ვიღაცას 1 წუთით მეტი გასაუბრეთ ან ნაკლებით მაგრამ კიდევით გამოვასწორებთ იმიტომ რომ ეს არის სივრცე სადაც ყველას აზრი უნდა იყოს მოსმენილი და გააზრებული დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე.